BMG დილა მშვიდობის ყველას, ბედნიერი, ბარაქიანი დღე, მშვიდობა გქონდეს, მინდა დილიდანვე რამდენიმე ამბავი გაგიზიაროთ ამ სამივლის. სხვაჩვერის Forbes-ში დავთვალეთ და საქართველოში მილიარდზე მეტი შემოსავალი საქართველოში მხოლოდ 2 კომპანიას აქვს. მილიონ ლარზე მეტი შემოსავალი 7000-ზე მეტ კომპანიას უფიქსირდება. აი ბიუჯეტში გადასახადების სახით მილიონ ლარზე მეტი 1000-ზე მეტ კომპანიას შეაქვს მხოლოდ. შემოსავლების სამსახურის გადასახადების ადმინისტრირების ელექტრონული საინფორმაციო სისტემის მონაცემებით იმ პირთა რაოდენობა, რომელთაც 2016 წელს ბიუჯეტში გადახდილი ჰქონდათ 1 მილიონ ლარზე ოდენობის მეტი გადასახადი, მათი საერთო რაოდენობა 1104 გადასახადის გადამხდელს შეადგენს, ხოლო 2017 წელს მათი რაოდენობა 1190-მდე გაიზარდა, რაც ნამდვილად არ არის ცუდი მაჩვენებელი, თუმცა ჯამში ძალიან ცოტაა. იმ პირთა რაოდენობა, რომელთა 2016 წელს საშემოსავლო გადასახადის წლიური და მოგების გადასახადის დეკლარაციების მიხედვით უფიქსირდებათ 1 მილიონ ლარზე მეტი შემოსავალი, ესეთი ადამიანები არიან სულ 7180 გადამხდელი და აი 1 მილიარდ ლარზე მეტი შემოსავალი მიღებული აქვს 2 გადამხდელს. ცხადია, ყველა გადამხდელის ვინაობა კონფიდენციალურია და მას შემოსავლების სამსახური არასაჯაროებს, თუმცა ცნობილია, რომ მაგალითად BJO ჯგუფმა ამჟამინდელი Georgian Capital და BOG-ით გაყოფილი შემოსავლები გასულ წელს მილიარდ ლარს გადასცა და მილიარდ 100 მილიონი შეადგინა. მოკლედ, ვიდრე ჩვენ ამას და მინდა გითხრათ აქვე, რომ ამ ნაწილში სრული თანხმედრა არის მოქმედ პრემიერ-მინისტრთან, მამუკა ბახტაძესთან, ბანკები იტრიალებენ აი ამ სანდო 100 თუ 300 კომპანიაში თუ ფიზიკურ პირში ქვეყანას არ ეყოლება მსხვილი გადასახადის გადამხდელთა 300 კომპანიაზე და ფიზიკურ პირზე მეტი, არ გვეყოლება მინიმუმ 10-20 ადამიანი ან იურიდიული პირი მაინც, ვინც მილიარდზე მეტ შემოსავალს დააფიქსირებს და ცხადია ამისი ეკონომიკური აქტივობა ექნება, ჩვენი ეკონომიკური ზრდა მართლაც რომ მხოლოდ ქაღალდზე დარჩება და ნებისმიერი ასეთი ზრდის პირობებში სულაც არ არის გამორიცხული სხვადასხვა პოლიტიკური რეჟიმ ჩეინჯებიც. შეგახსენებთ და მე იქ ვიყავი, ანუ პრეზიდენტ შევარდნაძის ადმინისტრაციაში, როცა სწორედ ვარდების რევოლუციის მიჯნაზე 11.5% ეკონომიკური ზრდა დაფიქსირდა. ამან და ბევრმა სხვა მიზეზებმა ვერ უშველა ფორმაციას, რომ რევოლუციის გარეშე არჩევნებით მოხდარიყო პოლიტიკური ცვლილებები და მათ შორის ცვლილებები ეკონომიკურ ფორმაციაში. ეკონომიკური ზრდა და შემოსავლები კი, როგორც ამბობენ, მეტწილად ტურიზმის სექტორის წარმატებითაც არის განპირობებული, რომელიც ძალიან კარგ სტარტზეა, თუმცა არსებობს მაინც პრობლემები, რაც გვაფიქრებინებს, რომ პლატფორმა მყიფეა. აჭარა, სადაც ყველა დათვლით და რეალური სტატისტიკით ტურისტების სერიოზული ბუმია, აი ამას სხვათა შორის გავლენიანი TripAdvisor-იც ეხმაურება და გამოცემა ბათუმში სანახავ იმ 10 ადგილს ასახელებს, რომლებსაც ყველაზე მაღალი აქტივობა და დადებითი გამოხმაურება აქვს TripAdvisor-ზე. სიაში პირველ ადგილს ბათუმის დელფინარიუმი იკავებს, რომელსაც მომხმარებელთა უდიდესი ნაწილი დადებითად აფასებს და სხვებსაც ურჩევს ნახვას, არც თავად ერიდებიან მის რამდენჯერმე მონახულებას, ასეა. დელფინარიუმის გარდა სიაში მოხდა ბათუმის ბულვარი, რომელიც დღის ნებისმიერ მონაკვეთში არის დატვირთული. შესაბამისად ის ტურისტებისთვის ერთ-ერთ ყველაზე მიმზიდველ ლოკაციას შორის სახელდება. გამოცემის ცნობით ბათუმში ჩასულმა ტურისტმა აუცილებლად უნდა ნახოს ეთნოგრაფიული მუზეუმი ბორჯღალო და ბათუმის ბოტანიკური ბაღი, რომელიც ხშირად საპიკნიკე ადგილადაც მოიაზრება. სანახავი ადგილების ხუთეულში მოხდა ალის და ნინოს მონუმენტი, რომელიც სიყვარულის სიმბოლოდ აღიარეს. TripAdvisor-ის მიხედვით თუ კი ბათუმში მოგზაურობთ, არც ევროპის მოედანი უნდა დატოვოთ უნახავი, რომელიც განსაკუთრებით ლამაზი ღამეა ამის საათებში. კიდევ ერთი მიმართულება, რომელიც შესაძლოა ქალაქში საყვარელ ადგილად იქცეს, ეს 6 მაისის პარკია.
ლამაზი არქიტექტურა, გამწვანება, სიმშვიდე და ხედები, ეს მთავარი უპირატესობებია, რითაც სკვერი ყოველდღიურად უამრავ ტურისტსა თუ ადგილობრივ მოქალაქეს იზიდავს განურჩევლად ასაკისა და ასევე საყვარელ და აუცილებელ სანახავ ადგილებს შორის სახელდება პიაცას მოედანი, ხოლო ათეულ საბაგირო არგო ასრულებს. ეხლა მთავარია ფასებით და გაუგონარი სერვისით არ მოვიჭრათ თავი ტურისტებთან, რომ ჩვენი ხედვა არ იყოს მხოლოდ 2018-ზე ორიენტირებული დღევანდელი ქათმის არ იყოს, ეს ძირითადად კერძო სექტორს და ბიზნესს ეხება, რომელიც გასულ წლებში ნამდვილად ვერ დაიკვეხნიდა ფასების დონით ან მომსახურების ხარისხით. იმედია ქართველ მასპინძლებს და ტურიზმში ზოგადად ჰოსპიტალიტიში დასაქმებულებს ეყოფა და ყოფნის უკვე შეგნება, რომ ტურისტი შედარებით და დიდი ხნით უნდა მიიბან და არ უნდა იყვნენ დაკავებულნი ჩამოსულთა სრულიად არაადეკვატური მომსახურებით და რა ვიცი, რა დავარქვა ფინანსური გაწეწვით. ეხლა წყალი 5 და 8 ლარი, ან იგივე ყავა 4 მაგფაში ეს ყველაფერი წარსულს უნდა ჩაბარდეს და მიუხედავად სტუმრობს საიმისოთ, რომ გაისათ და ნებისმიერ სეზონზე იყვნენ ჩვენთან ერთად. არადა სანახავი და სამოგზაურო დასარჩევი ქალაქების ჩამონათვალი არის უსასრულო. ყოველ შემთხვევაში 12 თვიანი დასვენების რეჟიმშიც რომ იყოთ, სანახავს აი უბრალოდ რა გამოლევს. აი დატკბით, მოდი მცირე კოლაჟით ულამაზესი ქალაქებისა, რომელთა შესახებ შესაძლოა ბევრს სმენი აკიდეს, მაგრამ ბევრი პირველად ნახავს. დაიწყო თავგადასავლების სეზონი, შესაბამისად გაიზარდა იმ ადამიანების რიცხვიც, რომლებიც აქტიურად ეძებენ სხვადასხვა ადგილებს, რომელსაც ამ ზაფხულს დაუკავშირებენ. ევროპის კონტინენტი ასეთი ადგილების ფართო არჩევანს გვთავაზობს. ერთ-ერთი ასეთი იტალიის პატარა ქალაქი მანაროლაა. ქალაქი ჩინკუე-ტერეს რეგიონში მდებარეობს და ის მსოფლიოში მრავალი ადამიანისთვის უგემრიელესი ღვინითა და მანქანების არარსებობით გამოირჩევა. არ მოგესმათ ქალაქში ვერცერთ ავტომობილს ვერ შეხვდებით, ხოლო გადაადგილების ერთადერთი საშუალება მანაროლაში პატარა ავტობუსია, რომელსაც მგზავრები პარკიდან ცენტრამდე გადაჰყავს. იტალიის შემდეგი გაჩერება საფრანგეთის ქალაქი კოლმარია, რომელსაც იქ ჩასული ტურისტები პატარა ვენეციასაც უწოდებენ. რომანტიკულ ქუჩებს და გასაოცარ არხებს დამსვენებელი აღტაცებაში მოჰყავს. ადგილზევეა შესაძლებელი უგემრიელესი ადგილობრივი ღვინისა და ფრანგული პურის დაგემოვნება. კოლმარში გერმანული არქიტექტურის ნიმუშებსაც მრავლად შეხვდებით. კოლმარი გახდა ინსპირაცია შექმნილიყო ვოლტ დისნეის ანიმაციური ფილმი ურჩხული და მზეთუნახავიც. ავსტრიის ქალაქი ჰალშტატი კი მრავალწლიან ისტორიას ინახავს და იქ ჩასულ დამსვენებელს ულამაზესი მთების სანახაობას თავაზობს. იუნესკოს მსოფლიო მემკვიდრეობის სიაში შეტანილი ეს პატარა ქალაქი შეიძლება ითქვას ავსტრიის საგანძურია. ქალაქიდან დაბრუნებული ტურისტი კი ყოველთვის დიდი შთაბეჭდილებების ქვეშაა. ქვის სახლები, მდინარეები და სიმწვანეში ჩაფლული ქუჩები. ეს იმ სანახაობების სინთეზია, რომელსაც დიდი ბრიტანეთის პატარა სოფელი ბიბური გვთავაზობს. ბიბური ინგლისის სოფლებს შორის ასლოვანი ისტორიითაც გამოირჩევა. შესაბამისად, სოფელში ხშირად შეხვდებით წყნარი დასვენების მოყვარულ უცხოელ ვიზიტორებსაც. დიდი ბრიტანეთიდან ჰოლანდიაში წყალზე გაშენებულ სოფელ გითჰორნში ვინაცვლებთ, სადაც გადაადგილების ერთადერთი საშუალება ნავია. სოფელში ველობილიკებს და ხიდებსაც შეხვდებით, რომლებიც ქმნის იმ საერთო ატმოსფეროს, რომელიც გითჰორნში ჩასულ სტუმარს გულგრილს ნამდვილად არტოვებს. თუ ჯაზ მუსიკის მოყვარული ხართ და ამავე დროს მრავალსაუკუნოვანი სასახლეების ხილვაც გსურთ, ამ შესაძლებლობებს ბელგიური ქალაქი დინანდი გვთავაზობს. ქალაქი ასევე იზიდავს ბელგიური ლუდის მოყვარულებსაც, გემოვნებიანი საინტერესო და მისტიკური. სწორედ ასე ახასიათებენ ქალაქს ტურისტები. როგორც ტურისტები ამბობენ, მოგზაურობა ის ერთადერთია, რომელშიც რაც არ უნდა დიდი თანხა დახარჯო, სულ უფრო მდიდრდები. ევროპის კონტინენტი კი ამ კუთხით გამდიდრების საშუალებას ნამდვილად მოგცემთ.
მადლობა ანუკა ჯოხაძეს, რომ ბიზნეს მედიის მაყურებელს გააცნო ჩვენი რჩეული ლოკაციები ევროპის მასშტაბით. დარწმუნებული ვარ, ზუსტად ასე აიტვირთება რამდენიმე წუთში BMG-ის სოციალურ ქსელში და ვებზე. ზაფხულში მოგზაურობის გამოცდილების მქონეებს გახარჯული ბიუჯეტის განაწილებაზე დაკვირვება თუ გიწარმოებიათ, ალბათ ბევრს აღმოუჩენია, რომ სასმელ წყალზე დახარჯული თანხის მოცულობა არის საკმაოდ დიდი. მოკლედ ორგანიზაცია Water Aid-მა უახლესი კვლევაც გამოაქვეყნა, რომლის შედეგადაც ექსპერტებმა დათვალეს თუ რა ღირს წყალი სხვადასხვა ქვეყნებში და როგორც აღმოჩნდა, მსოფლიოს მასშტაბით დაახლოებით 650 მილიონი ადამიანია, ვისაც სუფთა წყალზე წვდომა საერთოდ არ აქვს. არსებობს მოსაზრება, რომ ღარიბ ქვეყნებში მოსახლეობას არც წყალზე წვდომა და არც მათი ყიდვის შესაძლებლობა აქვს, თუმცა ამ მოსაზრებას ექსპერტები არ ეთანხმებიან და აღნიშნავენ, რომ სწორედ ასეთი ქვეყნის მოქალაქეები ყიდულობენ წყალს და იხდიან იმაზე გაცილებით მეც ვიდრე მდიდარი ქვეყნების მოქალაქეები. შედარებისთვის, მაგალითად, ისეთ განვითარებულ ქვეყანაში, როგორც დიდი ბრიტანეთია, ხალხი საკუთარი შემოსავლის დაახლოებით 0.1% წყალზე ხარჯავს, ხოლო ღარიბ ქვეყანაში იმისთვის, რომ წყლის მინიმალური ნორმა მაინც მიიღონ, ამაზე შემოსავლის ნახევარს მაინც მიმართავენ. სწორედ აი ესეთი ქვეყნის სიაშია პაპუა ახალი გვინეა, სადაც მოსახლეობა თითქმის $2.5 მეც ხარჯავს, და ამისთვის 50 ლიტრ წყალს ხარჯავს, ხოლო ქვეყნის 60%, ანუ 7.300.000 ადამიანი საერთოდ სუფთა და უსაფრთხო წყლის გარეშე ცხოვრობს. თითქმის ანალოგიური მდგომარეობაა კამბოჯაში, თუმცა ბოლო 15 წლის განმავლობაში წყლის საკითხები ქვეყანაში მეტნაკლებად გვარდება. ეთიოპიაში მოსახლეობა სასმელ წყალზე ყოველდღიურად შემოსავლის 15% მიემართება, მადაგასკარზე ეს მაჩვენებელი 45%-ზეა. მათ კი, ვისაც ამის საშუალება არ აქვს, რომ სუფთა წყალი მიიღონ, არარეკომენდირებული წყლითაც სარგებლობენ და წყლის ნაკლებობა ზოგადად ასევე ისეთ დიდ ქვეყანასაც აწუხებს, როგორც ინდოეთია, სადაც წყლის ღირებულება 70 ცენტია. და ამაზე დღიურად შემოსავლის თითქმის 17% ეხარჯებათ ადგილობრივს. უნდა აღინიშნოს, რომ ამ ქვეყანაში ყოველდღიურად დაახლოებით 140 ადამიანი მარტო იღუპება დიარეით. და სწორედ იმის გამო ერთ-ერთი მთავარი მიზეზი დიარეის არის ის, რომ წვდომა სუფთა წყალზე დასალევად, ან რეკომენდირებულ წყალზე მათ არ აქვს. საქართველოში ძალიან ბევრ წყალს მოვიხმართ, ბევრსაც ვკარგავთ და უპატიებლად ვქванგავთ რესურს, რომელიც მინდა გითხრათ, რომ ამოუწურავის არ უნდა იყოს, ამას ჭკვიანი და განათლებული ადამიანები ამბობენ. 2017 წლის საქსტატის მონაცემებით წყალმომარაგების სისტემაში წყლის დანაკარგები 3.4% არის გაზრდილი და 453 მილიონ კუბურ მეტრში ადგენს. საანგარიშო პერიოდში გაზრდილია წყალმომარაგების სისტემაზე მიერთებული მოსახლეობის რაოდენობა და ის 2.480.000 ადამიანს შეადგენს, რაც იმას ნიშნავს, რომ მოსახლეობის 67%-ს მიეწოდება წყალი, სხვათა შორის ნაცვლად 61%-ისა, რაც იყო 2016 წელს. წყალმომარაგებელი საწარმოების მიერ წყალმომარაგების სისტემაში გაშვებული წყლის მოცულობა 4.3%-ით გაიზარდა, ხოლო აბონენტებისთვის მიწოდებული წყლის მოცულობა უკვე 270 მილიონი კუბური მეტრი შეადგინა, 66%-ია. საქართველოში წყალი ნამდვილად არ გვიჭირს, მაგრამ ასე თუ გავაგრძელეთ, ესეც პრობლემა იქნება და ჯობია მიუფრთხილდეთ. ცხადია არ დავზოგოთ ჰიგიენაზე, ჯანმრთელობაზე, 2.5-3 ლიტრთან ესეთი სიცხეა, დალევით უნდა დავლიოთ, მეგობრებო, გრილი და დიდი ოდენობით, მით უმეტეს ახლა მართლა ესეთი სიცხეების ფონზე მედიკოსებიც და ყველანი გვირჩევენ ამას. აი ფეხბურთის გულშემატკივრებს განსაკუთრებით ამ ბოლო რამდენიმე თამაში გახარებულებს ახლა არემ კოკა-კოლას გირჩევთ გულის გადასაყოლებლად, თან ბრაზილიური ყავის გემოთი, ახლა ბრაზილიის წარმატებები, ვისაც გაუხარდა და თუ მაინც და მაინც ახლა ბელგიის გამარჯვებას ზეიმობდით, მაშინ კოლას აგერ ბრაზილიური ყავის გემოთი შემოგთავაზებთ, როგორც გითხარით. 122 წლის ისტორიის მქონე კოკა-კოლამ, სხვათა შორის ამ ჩემპიონატისთვის მსოფლიო თასს მართლა მთელი მსოფლიო მოატარა. საქართველოს ბევრი ვეძებეთ ამ საწუთიან ვიდეოში, მსოფლიო თასს თბილისშიც უმასპინძლეთ და 300,000-ზე მეტი ფოტოებს შორის ქართული სელფებიც უხვად იყო ნამდვილად და აგერ შეგვიძლია სულ რამდენიმე წამით კოკა-კოლას ამ არაკომერციული ჩვენებით, აი ამ თასთან დაკავშირებით დავთქვეთ
მათი ნახვით. We come now. There's beauty in our unity we found. I'm ready. We still got a long way. კარგი, მოდი დაუბრუნდეთ რეალობას. აქვე საერთაშორისო სავალუტო ფონდი საქართველოში ორ ძირითად ფისკალურ რისკს ასახელებს, მათ შორის Coca-Cola არ არის. ერთი მათგანი კერძო საჯარო პარტნიორობით განხორციელებულ პროექტებს უკავშირდება, ხოლო მეორე მთავარ რისკად სახელმწიფო საკუთრებაში არსებული საწარმოების სახელდება. საქართველოში მიმდინარე პროგრამის მეორე მიმოხილვაში სავალუტო ფონდი პირდაპირ აღნიშნავს, რომ მსგავსი საწარმოების ნახევარი თავიანთი ვალდებულებებიდან გამომდინარე მთავრობისთვის სერიოზულ რისკს წარმოადგენენ და მათი მთლიანი ფინანსური ვალდებულებები 2016 წლის ბოლოს მთლიანი შიდა პროდუქტის უკაცრავად 12.8% შეადგენდა. საწარმოების უმეტესობა მთავრობის მიმართ ნაკის ვალდებულებებს ვერ ასრულებს და როგორც ცნობილია მთავრობას აქვს ვალდებულება აღებული რომ 2019 წლის ოქტომბრიდან საკუთრებაში არსებული საწარმოების მონიტორინგის კუთხით შესაბამისი ცვლილებები გაატაროს. იმ უწყებებს შორის კი რომლებიც მსგავსი საწარმოების რისკი უნდა შეაფასონ ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროებია. წამგებიანი საწარმოების შემთხვევაში კი მთავარი რეკომენდაცია უცილობლად მათი პრივატიზებაა. სახელმწიფო საკუთრებაში არსებული საწარმოების უმეტესობა არამომგებიანია, ეს ფაქტია. 2017 წლის მაისის მონაცემებით სახელმწიფო ქონების ეროვნულმა სააგენტოს, უпростоრად ეროვნული სააგენტოს მართვაში იყო სახელმწიფოს წილობრივი მონაწილეობით დაფუძნებული 128 საწარმო. მსგავსი საწარმოების რაოდენობა წლიდან წლამდე მცირდება, ეს ფაქტია, მაგრამ ძალიან ნელი ტემპით მცირდება. სახელმწიფო წილებს ფლობს როგორც სამედიცინო, ასევე აგრარული სექტორის საწარმოებში. მათ შორის მაგალითად სახელმწიფო ფლობს მეფრინველეობის საწარმო თეკოს 90%-ს. ფეხსაცმლის საწარმო დემეტრეს 96%-ს. ვარდისუბნის 70%-ს, აი ეს კომპანიაც არის და კიდე მრავალი სხვა. ეს სასწრაფოდ მისახედი თემაა და საქართველოს ახალარჩეული პრემიერ-მინისტრი მამუკა ბახტაძე მცირე მთავრობის კონცეფციაზე აკეთებს აქცენტს. მისი თქმით, სამინისტროების რიცხვი 14-დან უკვე 13-დან ავირიეთ, 10-მდე შემცირდება. სახელმწიფო მმართველობითი აპარატის შენახვა ქვეყნის ეკონომიკის მთლიანი შიდა პროდუქტის 3.9%-ს არ უნდა უჯდებოდეს. მოკლედ, როგორც გაირკვა, მცირე მთავრობის კონცეფცია სამსახურებიდან თანამშრომლობის დათხოვნას არ უკავშირდება. ბახტაძის კონცეფცია ასევე არ ეხება არც იპებს, არც აიპებს და მიუხედავად იმისა, რომ მთავრობას სწორედ ამ მიმართულების შემცირებისკენ მოუწოდებდნენ. BMG დაინტერესდა რამდენი სიპი და IP-ია საქართველოში და რა თანხები იხარჯება მათი შენახვისთვის. მოდი გადავხედოთ. 2018 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის კანონის მიხედვით საქართველოს მთავრობის დაქვემდებარებაში სულ 315 სიპი და IP-ია. საჯარო სამართლის იურიდიული და არასამეწარმეო, არაკომერციული იურიდიული პირების ბიუჯეტი, აი თქვენი აზრით რამდენია? 2.019 მილიონი ლარი. აქედან ბიუჯეტის სახსრები არის თითქმის 1.958 მილიონი. საკუთარი შემოსავლები 1.91-ია. 315 სიპს და IP-ში არის დასაქმებული, უკაცრავად დასაქმებულთა შრომის ანაზღაურება 680 მილიონ ლარს შეადგენს. და სახელმწიფოს დაქვემდებარებაში არსებული სიპების და IP-ებში ასევე შედის კიდევ სხვადასხვა ტიპის დაწესებულებები, მუზეუმები, თეატრები, სასწავლებლები. აი, მაგალითად ისეთი დაწესებულებებიც, როგორც არის შემოსავლების სამსახური, ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტო, დაცული ტერიტორიების სააგენტო და სხვა საჯარო უწყებები. 315 დაწესებულებიდან 50-მდე სიპი და IP საქართველოს საპატრიარქოსთან არის დაკავშირებული. მათ შორის არის საპატრიარქოს რადიო, რამდენიმე თავშესაფარი, გიმნაზიები, სკოლები და პანსიონატები. საბიუჯეტო სახსრების ნაწილში ასახულია 2018 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის შესახებ საქართველოს კანონის პროექტით გათვალისწინებული იმ პროგრამის ხარჯები, რომელიც განიკარგება საჯარო სამართლის იურიდიული პირების მიერ გარდა რამდენიმე სიპი პროექტისა. მოკლედ, სიპები და IP-ების ჩვენ დათვლა მხოლოდ ეხლა დავიწყეთ და მინდა გითხრათ, რომ თითოეულ მათგანს ვაპირებთ, რომ ბოლომდე ჩავყვეთ.
მანამდე კი ვნახოთ რა იქნება დღევანდელი საქმიანი დილის სპიკერები და თემები. ვინ იქნებიან სპიკერები და რა თემები გვექნება. 3 ივლისს დილას საქმიანად იწყებენ ბიძინა ქუმსიაშვილი, გიგი თევზაძე, მაია სიდამონიძე, გიორგი ჩოგოვაძე და ქეთევან ჭუმბურიძე. გვესტუმრება ლევან ვეფხვაძე, ანდრო ძნელაძე, ალექსანდრე ბოჭორიშვილი და რევაზ ვაშაკიძე. დილა საქმიანია TV პირველზე. სახელმწიფო ქონების ეროვნული სააგენტოს მიერ გასხვისებული სახელმწიფო ქონების გაყიდვის შედეგად, ანუ პრივატიზაციიდან ბიუჯეტში 62,793,000 ლარია მობილიზებული. 2018 წლის 5 თვეში საქართველოში იმპორტირებული ელექტროენერგიის წილი 34%-ით შემცირდა. სკოლების გარე პერიმეტრები ვიდეო თვალებით, ანუ სპეციალური აპარატურის აღჭურვისთვის დამატებით 11 მილიონი ლარი გამოიყო. და ცხადია უკვე დრო არის, რომ შედარებით გამიგრძელდა პროლოგი მონოლოგით. სრულად მონოლოგური იყო ეს ამბავი და დრო ანალაპიაშვილი შემომიერთეს, სწორედ მას აქვს მომზადებული თავისი არაჩვეულებრივი კოლაჟი ბიზნესსა და ეკონომიკაზე. ანა დილამშვიდობის. დილამშვიდობის გიორგი. 3 ივლისსაც ველოდებით საინტერესო ამბებს შენგან. და შევეცდებით იყოს მრავალფეროვანი და რა თქმა უნდა ბიზნესი და ეკონომიკაზე. სულ რამდენიმე წამში ვართ ეთერში. მეციპებით ვიწყებ, მოგოთ მიმდინარე წლის 6 თვის განმავლობაში საქართველოს ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტროს სახელმწიფო ქონების ეროვნულმა სააგენტომ სახელმწიფო ქონების პრივატიზაციის შედეგად სახელმწიფო ბიუჯეტში 62,793,591 ლარის მობილიზება უზრუნველყო. ამ პერიოდში 7-ზე მეტი აუქციონია გამოცხადებული. მათივე ინფორმაციით სახელმწიფო ქონების კერძო სექტორში გადატანის შედეგად მრავალი საინვესტიციო პროექტი განხორციელდა და 64 მილიონ ლარზე მეტი ოდენობის ინვესტიცია განხორციელდება, რაც თავის მხრივ კიდევ ხელს შეუწყობს ეკონომიკის განვითარებას და დამატებით სამუშაო ადგილებს შექმნის. 2018 წლის 5 თვეში იმპორტირებული ელექტროენერგიის წილი 34%-ით არის შემცირებული. მიუხედავად იმისა, რომ მთავარი ელექტროსადგური ენგურხესი მაისში რამდენიმე დღით სრულად იყო გაჩერებული და ქვეყანა ელექტროენერგიას ამ პერიოდში ყიდულობდა, ის იმპორტის საერთო მაჩვენებელზე მნიშვნელოვნად მაინც არ ასახულა. წელს იანვარ-მაისში წინა წლის ამავე პერიოდთან შედარებით ქვეყანამ 302,2 მილიონი კილოვატ-საათით ნაკლები დენი იყიდა. ელექტროენერგიის ბალანსის მიხედვით 2017 წლის იანვარ-მაისში ქვეყანაში იმპორტირებული იყო 888,2 მილიონი კილოვატ-საათი ელექტროენერგია, წელს კი მხოლოდ 586 მილიონი კილოვატ-საათი. რაც შეეხება ელექტროენერგიის გამომუშავებას, 2018 წლის 5 თვეში ქვეყანაში სულ გამომუშავებულია 5,169 მილიონი კილოვატ-საათი ელექტროენერგია, საიდანაც თბოსადგურების გამომუშავებამ შეადგინა 991,6 მილიონი კილოვატ-საათი. ჰიდროელექტროსადგურებმა 4,142,9 მილიონი კილოვატ-საათი, ქართლის ქარისადგურის მიერ გამომუშავებული ელექტროენერგიის მოცულობა კი 35 მილიონი კილოვატ-საათია. 2017 წლის იანვარ-მაისში საქართველოში ყველა ელექტროსადგურმა ჯამში 4,415 მილიონი კილოვატ-საათი გამოიმუშავა, რაც წლევანდელ წელთან შედარებით არის 754,1 კილოვატ-საათით, ანუ დაახლოებით 17%-ით მეტი. ამასთან ელექტროენერგიის ბალანსის მიხედვით 2018 წლის იანვარ-მაისში სულ მოხმარებულია 5,564 მილიონი კილოვატ-საათი, რაც წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 412 მილიონი კილოვატ-საათით მეტია. 2017 წლის 5 თვეში ქვეყანა 5,152,6 მილიონი კილოვატ-საათი ელექტროენერგია მოიხმარა. კონკრეტულ მომხმარებელს და მიმწოდებელს რაც შეეხება, ეს მაჩვენებელი წელს 376,3 მილიონი კილოვატ-საათით არის გაზრდილი.
და ტურიზმი. ახალი საბაგიროების მონტაჟი გუდაურში სეზონის დაწყებამდე უნდა დასრულდეს, ამბობს BMG-სთან მთის კურორტების განვითარების კომპანიის ხელმძღვანელი. მისი თქმით, უახლოეს კვირაში ორი საბაგიროს, სოლიკოს და პირველის დემონტაჟი მოხდება. რის შემდეგაც უკვე კომპანია დოპელმაიერი ახალი საბაგიროების მონტაჟს დაიწყებს. რეკონსტრუქცია ჩაუტარდება კუდების საბაგიროსაც და აშენდება კიდევ ერთი ახალი. სოლიკოსა და კუდების ახალი საბაგიროები იქნება 6 ადგილიანი, ღია ბაბლის ტიპის, რაც მგზავრის სიცივისაგან დაცვას უზრუნველყოფს. საბაგირო პირველის და სოლიკოს გამტარუნარიანობა კი საათში 2800 მგზავრია, ახალი კუდების 2200 მგზავრი. მთის კურორტების განვითარების კომპანიასა და მსოფლიოში საბაგიროების მწარმოებელ კომპანიას შორის ხელშეკრულების გაფორმებაც დაგეგმილია. პროექტის შესაბამისად საბაგიროების და გათოვლიანების სისტემის მონტაჟში 92 მილიონი ლარი უნდა დაიხარჯოს. გურჩევნია რაღაც გადასახადი გადავიხადოთ და ვიცოდეთ, რომ ჩვენი თანხა ასობით მილიონი ლარი დაზღვეულია. ეს საქმის კურსის ეთერში დისტრიბუტორთა ასოციაციის დამფუძნებელმა ივაჭყონიამ თქვა, რომელიც სახელმწიფოს დისტრიბუტორებისა და ქსელური მარკეტების ურთიერთობის დარეგულირებას ითხოვს. დისტრიბუტორთა ასოციაციის ხელმძღვანელი მიიჩნევს, რომ არაკეთილსინდისიერი რიტეილერებისათვის კანონ პროექტი უნდა შემუშავდეს. ის ამბობს, რომ კრედიტ ინფოს შავ სიაში ამ დროისათვის უკვე 120 რიტეილერია. ამასობაში კი სუპერმარკეტების ქსელის ფურშეტის გადახდის უნარობის შესახებ შესაძლოა საქმის წარმოება დაიწყოს. ამის შესახებ თბილისის საქალაქო სასამართლო სამოქალაქო საქმეთა კოლეგიის მოსამართლის თამარ ჭუნიაშვილის განჩინებაში აღნიშნული ფურშეტ ჯორჯიას მიმართ გადახდის უნარობის საქმის წარმოების დაწყების შესახებ რიტეილ კაპიტალ ჯორჯიას და სენატორის განცხადება თბილისის საქალაქო სასამართლოს სამოქალაქო საქმეთა კოლეგიის განხილვაშია. ვინაიდან კრედიტორთა პირველი კრება გარკვეული გარემოებების გამო შეწყდა, იგივე დღის წესრიგით უნდა იყოს შესაბამისად ის მოწვეული. კრედიტორთა კრება კი მოწვეულია 2018 წლის 17 აგვისტოს 11 საათზე საქალაქო სასამართლოში იმავე დღის წესრიგით. სექტემბრიდან ქართული ღვინის კომპანია etc. ახალი ალკოჰოლური სასმელის დამატებას გეკმავს. ამის შესახებ კომპანიის დამფუძნებელი მარი ლაგვილავა ამბობს და განმარტავს, რომ საამოვნო გეგმებში საქართველოს ისეთი რეგიონების ათვისებას არის, როგორიც არის ბორჯომი და სვანეთი. სულ მალე კომპანიის ვებგვერდიც უნდა გაეშვას, რომელიც მორგებული იქნება როგორც ტურისტებზე, ისე ადგილობრივ მოსახლეობაზე. ტურისტები ვებზე შეძლებენ გაიცნონ ინფორმაციას როგორც ღვინის სხვადასხვა სახეობების, ასევე ამა თუ იმ რეგიონის თავისებურებების შესახებაც. სულ ხნის წინ etc-ს ყაზბეგში ვინოგრაუნდის ახლად გახსნილი ფილიალიც გამოჩნდა, რაც შეეხება თბილის კომპანიის მიერ წარმოებული 7 სახეობის ღვინო ამ ეტაპზე იყიდება ვინოგრაუნდში, ვინომანიაში, დივინოში და 8000 მოსავალსა და ასე შემდეგ სხვა მაღაზიებში. ვაკურიანი კი სათამაშო ბოთლების წარმოებას იწყებს, რომლის ეტიკეტის შეფუთვაც Walt Disney-ის გმირებით იქნება გაფორმებული. კომპანია IDS ბორჯომი საქართველომ კომპანია Walt Disney-ისთან ერთად თანამშრომლობის ხელშეკრულება 2018 წელს გააფორმა და ამ თანამშრომლობის მიხედვით კომპანიას Disney-ის პორტფოლიოში არსებულ გმირებზე გამოყენების ლიცენზია მიენიჭა. 11 მილიონი ლარი გამოიყო იმისთვის, რომ სკოლების გარე პერიმეტრები ვიდეო თვალებით სრულად აღეჭუროს, განმარტავს განათლების და მეცნიერების მინისტრის მოადგილე ლია გიგაური, რომელიც პარლამენტში იმყოფებოდა, სადაც ექსპერტებთან და დაინტერესებულ პირებთან შეხვედრა გაიმართა. სკოლის გარე პერიმეტრის ვიდეო თვალის აღჭურვა საკმაოდ პრიორიტეტული, ამბობს ის, 11 მილიონი ლარი დაიხარჯება ამისთვის და 2018-19 სასწავლო წლების განმავლობაში სრულად დაიფარება სკოლების გარე პერიმეტრები, აღნიშნავს მინისტრის მოადგილე. გიგაური ამბობს, რომ იგეგმება მოსწავლეებისათვის საგზაო უსაფრთხოების წესების სწავლებაც. იმ სკოლებში, სადაც შესაძლებელია სასკოლო სივრცეში იყოს დახაზული მინიქუჩები და საგზაო ნიშნები, რომ მოსწავლეები ამასაც მიაქციონ ყურადღება, ესეც გაკეთდება. სკოლის უსაფრთხოების სახელმძღვანელოს პირველი ნაწილი კი დასრულებულია და გავრცელებულია სკოლებში, ამბობს მინისტრის მოადგილე. ახლა ძალიან მნიშვნელოვანი თემა. საწვავის ფასმა საცალო ქსელებში კიდევ მოიმატა. ნავთობპროდუქტების მწარმოებელთა და იმპორტიორთა კავშირის ინფორმაციით ამ დროისათვის, მაგალითად ვისოლის სადგურებში ფასმა სხვადასხვა მარკის საწვავზე 2-3 თეთრით მოიმატა. პრემიუმის რეგულარისა და დიზელის საწვავზე 3 თეთრით არის გაძვრებული ლუკოილის ქსელში. როგორც ნავთობპროდუქტების მწარმოებელთა და იმპორტიორთა კავშირი განმარტავს, ფასების ზრდა საერთაშორისო ბაზარზე ნავთობპროდუქტების ზრდა განაპირობებს. თუმცა, აქვე უნდა აღვნიშნოთ, რომ
გასული კვირის მნიშვნელოვანი ზრდის შემდეგ ნავთობის ფასი მსოფლიო ბირჟაზე მკვეთრად არის დავარდნილი. საერთო ჯამში წლის დასაწყისიდან ეტალონური მარკების ნავთობის ფასი 20%-ით გაიზარდა. ბრენტის მარკის ნავთობის სექტემბრის ფიუჩერსები ლონდონის ბირჟაზე ორშაბათს დილით 1.36%-ით გაიაფრდა და ბარელზე შეადგინა $78.15. ამერიკული მსუბუქი ნავთობის ფასი კი აგვისტოში მიწოდების პირობით ნიუ-იორკის სასაქონლო ბირჟაზე 1.21%-ით არის დავარდნილი და ბარელზე შეადგინა $63.21. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი კი შემოდგომისათვის საგადასახადო რეფორმის მეორე ტალღას აანონსებს, რომელიც საშუალო კლასს უნდა შეეხოს. გადასახადების შემცირება ტრამპის უმთავრესი წინასაარჩევნო დაპირება იყო, რამაც ბევრისთვის მოულოდნელად პოლიტიკაში გამოუცდელი ბიზნესმენი მაშინ პრეზიდენტი გახადა. გასული წლის დეკემბერში კორპორატიული მოგების გადასახადი 35-დან 21%-მდე შემცირდა. მსგავსი მასშტაბის რეფორმა რეიგანის შემდეგ არც ერთ პრეზიდენტს შტატებში არ გაუტარებია. რეფორმამ ეკონომიკურ ზრდას დამატებითი სტიმულიც მისცა, თუმცა 2016 წელს მან 1.9% შეადგინა 2017-ში 2.3%. 2018 წლის პირველ კვარტალში ეკონომიკური ზრდა იყო 2.6%, მეორეში 3.8%-იანი. გარდა ამისა, უმუშევრობის მაჩვენებელი 4.8%-დან შემცირდა 3.8%-მდე. ეკონომიკური ზრდის შემდეგ კი ტრამპის რეიტინგი, რომელიც უჩვეულოდ დაბალი იყო პრეზიდენტებს შორის, მეორე მსოფლიო ომის შემდგომი პერიოდიდან დღემდე შესამჩნევად გაიზარდა. რეფორმის მეორე ტალღის დეტალები ჯერ უცნობი რჩება, მაგრამ ის უფრო მეტად ფიზიკურ პირებს შეეხება, როგორც თეთრ სახლში ამბობენ. რა ხდება საქართველოში და როგორი არის ჩვენთან რეფორმების მიმდინარეობა, ამაზე გუშინ პრემიერ-მინისტრმა ისაუბრა, თუმცა იქამდე ფინანსთა სამინისტროს წარმომადგენლები განმარტავდნენ მათ შორის საქმის კურსის ეთერში სრულად ამ სიახლეებზე. ამაზე რა თქმა უნდა ვისაუბრებთ საქმიანი დილის ეთერში, მოგვიანებით თათია ჩაფიჩაძე შემოგვიერთდება, იქამდე სავალუტო მიმოხილვის დრო არის, რომელსაც გიორგი გაგვაცნობს. ივლისის ვაჭრობის შედეგად დოლარი გაუფასურებულია, ანუ ლარი მყარდება, 2 ლარი და 44 თეთრი ღირს დოლარი. ჩემი მოსაზრებაა, რომ დღეს გამყარება უფრო მნიშვნელოვანი იქნება. დავალოდოთ საღამოსკენ ბექაბაციკაძე უკვე შეძლებს თქვენ რომ საღამოს ეთერით გადმოგცეთ ახალი, ასე ვთქვათ, შეფასება წვილისა, დოლარის ლარს გულისხმობ. ლირა 52 თეთრია, ევროს ფასი 2 ლარი და 84 თეთრია, ფუნტ სტერლინგის შესაძენად 3 ლარი და 22 თეთრი დაგჭირდება. საბანკო სექტორს კი ლარის ახალი რესურსი უჩნდება, ახალი რეგულაციით საკორესპონდენტო ანგარიშებზე შეუძლია მათ უფრო მეტი ლარი ჰქონდეს, ამ დროისთვის 500 მილიონია, 7%-დან 5%-მდე შემსუბუქებული სების ახალი კოეფიციენტით ბანკს ლარით მოზიდულ სახსრებზე უფრო ნაკლების დარეზერვებას ავალდებულებს. შესაბამისად, ბოლო წლების განმავლობაში ეს კლების მესამე რაუნდია, 13%-დან 10-მდე შემცირდა, შემდეგ 10-დან 7-მდე და 26 ივლისიდან 2018 წლის სარეზერვო მოთხოვნა 5%-მდე მცირდება. უცხოურ ვალუტაში წინაცვლილებისას 20%-მდე გაზრდილი ნორმა ნარჩუნდება. არ ვიცი ხა როგორ ნარჩუნდება ის ტემპერატურა, რომელიც არის მთელ საქართველოში, ამას გულის ფანსკალით დაველოდები ანა ლაპიაშვილის მიმოხილვისას. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. წინასწარ გეტყვით, რომ ყველაზე დაბალი ტემპერატურა სტეფანწმინდაში იქნება და ის 29 გრადუსია. დანარჩენზე აუცილებლად მთელი საქართველოს მასშტაბით ინფორმაციებს მოგახსენებთ, რომელიც გარემოს ეროვნულმა სააგენტომ მოგვეწოდა და მათივე ინფორმაციით ამინდი განპირობებული იქნება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან მოქმედი გრილი ჰაერის მასების მცირე ნაწილისა და სამხრეთიდან გავრცელებული ცხელი ჰაერის მასებით. მოსალოდნელია, რომ გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება უმეტესად იქნება უნალექო ამინდი, არ გაგუკვირდება. ცხელი ამინდი იქროლებს დასავლეთის მიმართულების ქარი. სოხუმში 30
31 გრადუსი იქნება, სხვათა შორის დასავლეთ საქართველოში დღეს უფრო გრილა. ბათუმშიც 31 გრადუსია მოსალოდნელი, ქობულეთში 32, ფოთშიც 22 და ქუთაისში 35 გრადუსი. ზუგდიდში 34 გრადუსს ვარაუდობენ, ისევე როგორც ოზურგეთში. ონში საღამოს საათებში შესაძლოა იყოს ხანმოკლე წვიმაც, მაგრამ დღის განმავლობაში 34 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა. აი გორში უკვე 40 გრადუსია მოსალოდნელი, ცხინვალში 39. არც მარნეული უდევს სტოლს და აქაც 40 გრადუსი იქნება, ისევე როგორც რუსთავში. ახალციხეში საღამოს შესაძლოა იყოს მცირე წვიმა თან ელჭექით, ოღონდ 36 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა, ისევე როგორც ბორჯომში. ოღონდ აქ უნალექო დღე იქნება. ბაკურიანში 30 გრადუსია მაქსიმალური ტემპერატურა მოსალოდნელი, ახალქალაქში 30 გრადუსამდე გათბება ჰარი და აქაც საღამოს შესაძლოა იწვიმოს. სტეფანწმინდაში როგორც გითხარით 29 გრადუსი იქნება და თელავში 38 გრადუსი. თბილისს რაც შეეხება, მცირე მოღრუბლობას ველოდებით, ოღონდ უნალექოთ იქროლებს დასავლეთის მიმართულების ქარი და მაქსიმალური ტემპერატურა, როგორც ამბობენ, იქნება 40 გრადუსი. ჩემი საქართველო აქ არის. გავიდეთ რეკლამაზე დროა, ცოტა პაუზა გავაკეთოთ, მით უმეტეს ესეთი მოსალოდნელი მიმოხილვის შემდეგ, ვერაფრით ვერ ვთქვევინე ანალაპიაშვილს 51-მდე რო დაემგვალებინა ეს სიცხეები, მაგრამ დარჩეს 40-ზე. კარგი, გადავხედოთ კიდევ ჩვენ სპიკერებს და თემებს, ას დღეს საქმიანი დილაში გველის, შემდეგ სარეკლამო პაუზა და ვიწყებთ საუბარს განათლებაზე. გიგი თევზაძე და ბიძინა ქუმსიაშვილი დაპირებულად არიან ჩვენი სტუმრები დღეს დილიდან. სამივლის დილას საქმიანად იწყებენ ბიძინა ქუმსიაშვილი, გიგი თევზაძე, მაია სიდამონიძე, გიორგი ჩოგოვაძე და ქეთევან ჭუმბურიძე. გვესტუმრება ლევან ვეფხვაძე, ანდრო ძნელაძე, ალექსანდრე ბოჭორიშვილი და რევაზ ვაშაკიძე. დილა საქმიანია TV პირველზე. განათლების სფეროში მრავალწლიანი მუშაობა და ჩვენი გამოცდილება გვაფიქრებინებს, რომ საქართველოს განათლების სისტემა უკიდურესად ცენტრალიზებული და ერთფეროვანია. კიდევ კარგ ახანს ვერ უპასუხებს თანამედროვე გამოწვევებს. ასე პოზიციონირებენ კრიტიკული აზროვნების სკოლის დამფუძნებლები, რომლებიც სკოლის მიზნების აღწერისას აღნიშნავენ იმასაც, რომ განსაკუთრებით პრობლემურია სასკოლო განათლება, კერძო და საჯაროც. პრობლემები და გამოსავალი, რომელშიც საკუთარი წვლილი შესატანად კრიტიკული აზროვნების სკოლამ საგანგებო კურსები რამდენიმე რეგიონის მოსწავლეებს უკვე შესთავაზა და მომავალში არაერთს გეგმავენ. ამაზე ვისაუბრებთ დღეს სტუმრებთან ერთად ბიძინა ქუმსიაშვილს, ქართული ფონდის აღმასრულებელ დირექტორს და გიგი თევზაძეს, კრიტიკული აზროვნების სკოლის დამფუძნებელს მასპინძლობს. მოგესალმებით, მადლობა სტუმრობისათვის. გუშინ თქვენს Facebook გვერდს კარგაცდი. Facebook გვერდს რომ გავეცანი, პრინციპში დაახლოებით მივხვდი რა იყო მიზანი და რა გინდოდათ რომ შეგეთავაზებინეთ. მაგრამ მოდით მაყურებელსაც უთხრათ, ისი შევსება გადაწყვეტეთ კრიტიკული აზროვნების სკოლის დაფუძნებით და რამდენ ხანში რისი საშუალებით როგორ ახერხებთ ამ ყველაფერს და რა მიზნამდე შეიძლება მივიდეს ასე ცალკეული სკოლები, თქვათ, კურსები და ასე შემდეგ, როცა სკოლას აქვს რეალურად დიდი პრობლემა. მადლობა. კარგი შეკითხვისათვის. თვითრეფლექსია და კრიტიკული აზროვნება არის ორი აუცილებელი უნარი, რომელიც თანამედროვე ადამიანს უნდა ქონდეს იმისათვის, რომ წარმატებას მიაღწიოს. ამის გარეშე არის შეუძლებელი, იმიტომ რომ თვითრეფლექსია ეს არის უნარი, რომლის გამოყენების შედეგადაც ადამიანმა იცის რა უნდა, რა მიზნები შეიძლება ქონდეს, რა რესურსები აქვს და როგორ უნდა ხარჯოს ეს რესურსები და კრიტიკული აზროვნება არის იგივე, ოღონდ უკვე სამყაროზე მიმართებით, ანუ სამყარო დაშვება. ანუ როგორია სამყარო, მაგალითად როგორ უნდა განვასხვაოთ ერთმანეთისგან ყალბი და არა ყალბი ინფორმაცია, რა უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ გავიგოთ რაღაცები, თუნდაც გავერკვეთ ელემენტარულ ურთიერთობაში და კომუნიკაციაში. მოკლედ ეს არის ის უნარები, რომელსაც სამწუხაროდ არც საქართველოს განათლების სისტემაში არ ექცევა ყურადღება და არც ქართულ კულტურაში. ასევე სამწუხაროდ რა, უბრალოდ ჩვენი კულტურა არის საკმაოდ ჩორს თვითრეფლექსიისაგან და კრიტიკული აზროვნებისაგან და ასევე განათლების სისტემას. ჩვენ გადავწყვეტეთ, რომ ეს ვერ დაველოდებით იმას, ესე იგი, როდის მოხდება განსახელმწიფოება განათლების სისტემის და როდის იქნება რეალურ საჭიროებებზე ორიენტირებული და ამიტომაც გადავწყვეტეთ შევქმნა ორგანიზაცია, რომელიც გაავრცელებდა კრიტიკულ აზროვნებას ქართულ საზოგადოებაში. შევადგინეთ კურსები, რომელიც არ არის დიდი, მაგრამ ოპტიმალურია, იმიტომ დაახლოებით 15 სესიაში, 15 გაკვეთილში ჩვენ მოზარდებს უვითარებთ თვითრეფლექსიის და კრიტიკული აზროვნების უნარებს
და ყველა საინტერესო ის არის, რომ ეს მუშაობს, იმიტომ რომ ისინი იცვლებიან ჩვენ გვაქვს მშობლების ფიდბექი, ეგრეთებული, რომლის მიხედვითაც ისინი გვეუბნებიან, რომ გახდნენ სხვანაირები ეს ჩვენი ბავშვები, მათ აი ამას ზიანთ იყო შემთხვევა, როდესაც ერთმა მშობელმა თქვა, რომ აი როგორც იქნა, მან თქვა, რომ რაღაცა უნდა ბავშვმა. მანამდე მას არ უნდა არაფერი, არ უნდა რომ ეს მე არ შემილია, საჩემილია, რაღაცა გავაკეთო. აი ამ შეფასებები იყო გიგი ამ ყოველთვის. რა თქმა უნდა, თვითრეფლექსიის ნაწილი არის თვითშეფასებაც. ბუნებრივია, მაგის გარშე შეუძლებელია. ძალიან კარგად მოქმედებს ეს დაწეულ თვითშეფასებაზე მოზარდების. ძალიან კარგად მოქმედებს ეს და ძალიან მოწონთ აი მაგალითად, როცა ჩვენ ველაპარაკებით, როგორ უნდა განასხვავო ყალბი და არაყალბი ინფორმაცია. კონკრეტული მეთოდები არსებობს ამისი, როგორ უნდა განასხვავო. მათ მოწონთ მე თვითონ იწყებენ ამით თამაშს. ისინი მათ მოწონთ ის დამოკიდებულება საკუთარი თავის მიმართ და სამყაროს მიმართ, რომელიც უმუშავდებათ ამ ტრენინგის დროს, ოჯახში ურთიერთობისას ისინი იცვლებიან, ხდებიან უფრო რაციონალურები. მშობლობაც გაიზრდება შესაბამისად ალბათ. ხო, ჩართულობაც იზრდება, ისინი მშობლებს ელაპარაკებიან უფრო გასაგებად მათთვის, ანუ არ არის უბრალოდ პროტესტი, არამედ ისინი ცდილობენ რომ დაუსაბუთო. მშობლებს არიან კმაყოფილები, იმიტომ რომ ისინი მათ ესმით რა უნდათ თავიანთ შვილებს და არგუმენტებით საუბარი უკვე ჭრის. არგუმენტებით საუბარი ჭრის და სხვა მშობლებს იცვლებიან. ამ დროს იმიტომ რომ ისინი სხვანაირად უყურებენ უკვე თავიანთ შვილებს. ეხლა რასაც ვაკეთებთ, რაც ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპია, მე ვფიქრობ ჩვენი ორგანიზაციის ცხოვრებაში, აი ქართული ფონდის დახმარებით და მხარდაჭერით ჩვენ ვაკეთებთ სოციალურად დაუცველი ბავშვებისათვის ამ სესიას, იმიტომ რომ ეს თუ ვინმე სჭირდება დღეს თვითშეფასება და თვითრეფლექსია და კრიტიკული აზროვნება, ეს არის სოციალურად დაუცველი ოჯახების შვილები, იმიტომ რომ მათ ეს სჭირდებათ, აი როგორც რა ვიცი, წყალი უდაბნოში, იმიტომ რომ მათ უნდა მიაღწიონ წარმატებას და მათ ყველაზე ნაკლები საფუძველი აქვთ ამ წარმატების მიღწევის დღევანდელ საზოგადოებაში, ვიდრე ყველა სხვას. და ნაკლები რესურსი. აი როგორ ირჩევა, ვთქვათ, ის ადამიანები, ვისაც შეიძლება დარწმუნებული ვარ და პრინციპში შეუძლებელიც რომ ყველა დაფაროს კრიტიკული აზროვნების გოლა, ან თუნდაც თქვენი დახმარებით დაუსრულებლად ხდებოდეს ყველას, ვთქვათ, მოპატიჟება და ყველასთვის ამ სესიების შეთავაზება. რის მიხედვით და როგორ პრინციპში ეს არის first come first serve, ანუ ვინც ესე უნდა უნდოდეს, იმიტომ რომ რა თქმა უნდა შესაძლებელია თვითონ ტრენინგის პროცესში მოხდეს თავშეთ ვინმეს მიერ დატოვება, თუ ახლა შევამჩნიოთ რომ მას არ უნდა, იმიტომ თუ არ უნდა მონაწილეს აი ამ ტრენინგში ისა მონაწილეობის მიღება, ისე უბრალოდ შეუძლებელია. და ეს შესაძლებელია რომ მოხდეს განთესვა, ჩვენ ახლა უკვე ძალიან ცოტა ხანში დავიწყებთ აი ამ პირველ ჯგუფთან სოციალურად დაუცველი ბავშვების. გვაქვს რა თქმა უნდა ლისტ, ანუ სია, რომელსაც ბავშვები არიან და რა თქმა უნდა გმუშაობთ, ესე იგი შემდეგ დავუშვათ შემდეგ სხვა მხარდაჭერების მოპოვებაზეც, რომ ეს ფაქტორი ჩვენ არ გვინდა რომ აი სოციალურად დაუცველი ბავშვების აი ეს ტრენინგი რაღაცნაირად გაწყდეს, ამიტომ ჩვენ გვინდა რომ ეს იყოს რაც შეიძლება მეტი. ბატონ ბიძინა, მინდა მეტი ვიცოდე ქართული ფონდის შესახებ და ჩართულობაზე ამ ფორმატში თუ შეიძლება აი ამით რომ დავიწყოთ და შემდეგ უკვე გადავიდეთ კონკრეტულ კურსებზე და რატო ჩაერთეთ ამ ხარდაჭერაში, რასაც კრიტიკული აზროვნების სკოლის ხარდაჭერა. მოკლედ გეტყვით რომ ქართული ფონდი დაარსდა დაახლოებით 3 წლის წინ, თუმცა აქტიურად უკვე ჩაერთო პროექტების დაფინანსებაში და თვითონ განხორციელებაში დაახლოებით 9 თვის წინ, ეს იყო დაახლოებით სექტემბერი. ფონდი არის დაარსებული ხუან ივანე ბაგრატიონის მიერ და მისი მეუღლის კრისტინეს მიერ. დღესდღეობით ხელმძღვანელობ მე ამ ფონდს. ჩვენ ძირითადი მიმართულებები არის საქართველოს და ქართული კულტურის პოპულარიზაცია. ეს ხდება ანუ ხელშეწყობა ადგილობრივად და შემდგომ უკვე პოპულარიზაცია სხვადასხვა ქვეყნებში. და მეორე ძირითადი მიმართულება გვაქვს ახალგაზრდების ხელშეწყობა, რაც გამოიხატება ძირითადად განათლების მიმართულებით ხელშეწყობაში, სადაც მოხდა ჩვენი ორი ორგანიზაციის თანაკვეთა. რატომ არჩეთ და რატომ გადაწყვიტეთ ამ ორგანიზაციასთან თანამშრომლობა? თქვენთვის რა აღმოჩნდა ხელჩასაჭირი და საინტერესო? დიახ, ანუ მოკლედ გეტყვით, მე დიდი ხანია პირადად ვარ ჩართული არაფორმალურ განათლებაში და ძირითადად ვხედავ ამ მიმართულებით საჭიროებას, უფრო განვითარებას, იმ დანაკლის, რაც ქვეყანაში აღინიშნება და ამ მხრივ ვცდილობ, რომ გამოვასწორო განათლების სისტემაში რაღაც დეტალები. შესაბამისად, ანუ ჩვენი საუბრიდან გამომდინარე, ერთ-ერთი ძირითადი პრობლემა დღესდღეობით არის ადამიანის
ანუ უფრო სწორად უფრო ახალგაზრდის მხრიდან ანალიზის უნარი. ანუ შენ დღესდღეობით გაყვალანაირი შესაძლებლობა რომ მიიღო ინფორმაცია, თუმცა როგორ შეარჩევ, როგორ დაახარისხებ, როგორ მოახდენ ამის ანალიზს და მერე შემდეგ რომ ამის გამოყენებას, ეს უფრო პრობლემატური საკითხია დღესდღეობით, ვიდრე ვთქვათ უბრალოდ ინფორმაციის მიღება, რადგან 21 საუკუნეში ანუ ინტერნეტით ყველანაირი ინფორმაციის მოძიება შეიძლება, ნებისმიერი საგნის შესწავლა შეიძლება, თუმცა ბავშვებს უნდა მივცეთ იმის საშუალება, რომ სწორად შეარჩიონ, დაინახონ თავის თავში ძლიერი მხარეები და ამ მხრივ განვითარდნენ. სწორი წყაროს მოძებნა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემა. ბატონ გიგი, თქვენ ფიქრობთ თუ არა, რომ ცალკე საგანი, როცა სკოლა საკლია და ამიტომ არის საჭირო და ამიტომ გადაწყვეტეთ თქვენ, რომ ხო, ესეთი კურსები შეგეთავაზებინათ ახალგაზრდებისათვის. ეს ცალკე საგანი უნდა იყოს ზოგადად, თუ ეს თანდევი არის უბრალოდ სისტემის. ჩემთვის იდეალურ სისტემაში ყველა მასწავლებლს აქვს ამისი უნარი, რომ ასწავლოს ბავშვებს თვითრეფლექსია და კრიტიკული აზროვნების უნარები განუვითაროს, კონსტრუირება გააკეთოს, ამიტომაც მე ვფიქრობ, რომ ჩემთვის იდეალურ სკოლაში ეს იცის ყველა მასწავლებელმა. საკითხის გააზრება რო არ გვიჭირს ამ შედეგამდეც რომ მივიდეთ. საკითხის გააზრება, იცი აი სხვა შორის ძალიან საინტერესო ის არის, საინტერესო დამოკიდებულებებია. მოკლედ დღეს კრიტიკული აზროვნება იყო სხვანაირი. ანუ ეს არ არის დაუშვათ აი მართლა რაც იყო, დაუშვათ 20 წლის წინ და 10 წლის წინ საკითხული შინაარსის გაგება და მისი კრიტიკული გააზრება. დღეს უკვე კრიტიკული აზროვნება არის აი ამ ტექსტის გარეთ გასვლა. იგივე თუნდაც ინფორმაციასთან მიმართებაში, როდესაც გვინდა რომ გავიგოთ ინფორმაცია ყალბია თუ ნამდვილია, ამ შემთხვევაში ერთადერთი სწორი მეთოდები გახვიდა, ან დაიწყო ამ ინფორმაციის წყაროების ძიება. ხო, ეს ყველა სიტყვა ეს ზუსტად ეს არის თანამედროვე კრიტიკული აზროვნების ყველაზე ესეთი კარგი. და ვიცოდეთ რა გვინდა კონკრეტულ ტექსტისგან და ინფორმაციისგან და არა სრული მასალა, რომელიც შესაძლოა რამდენიმე სუნება ბევრია. აი მაგალითად ესეც არის რომ დღეს უკვე რატომ არის დღეს საერთოდ ფორმალური განათლების კრიზისი? ну არის ხო ყველა მარტო ჩვენთან არა ну ჩვენთან საერთოდ კვლევები ადასტურებს შედეგები გამოცდება ყველაფერი თემ სოფლიოში ესე და რატო ფორმალური განათლების კრიზისი იმიტომ რომ იმდენი ინფორმაცია რომ ვეღარ ხდება კრისტალიზაცია რა უნდა ასწავლო პირველად და რა უნდა ასწავლო მეორე და რა არის ძირითადი რა არის არაძირითადი ამიტომ თემ სოფლიოში არის ეს პრობლემა და საბოლოოდ მივიდივართ იქამდე რომ ჩვენ კი არ ვუთხრათ მათ ესე იგი თქვენ რა უნდა ისწავლოთ ჩვენ ვუთხრათ მათ როგორ უნდა ისწავლო და საბოლოო ჯამში ისინი თვითონ იპოვიან რა უნდა ისწავლონ თუნება ბევრია მიზიდულობის ცენტრი ბევრია და სწორედ ეს თვითრეფლექსია და კრიტიკული აზროვნება ასწავლის ბავშვს არა მარტო ბავშვს თვალშორის ეს მოზრდილსაც ასწავლის მე ნახე რომ დამსწრეები მოზრდილებიც ყავთ ჩვენ მშობელთა სკოლაც გვაქვს ეს ცალკე საინტერესო ამბავია მშობელთა სკოლა სადაც მშობლები ძალიან დიდი ინტერესით დადიან და ნუ როგორც თვითონ ამბობენ მათ ეს ძალიან ეხმარება მათ თავის შვილებთან ურთიერთობაში კი დასწრებას ასაც უყურებ სავსეა კი სავსეა და დიდი სიხარულით მოდიან და ხა ეს არის ჩვენ ველაპარაკებით იმას ერთი მხრივ ველაპარაკებით იმას რაც არის ეს მეთოდები და ასწავლითი მეთოდებს როგორ უნდა ეურთიერთო ბავშვებს და მეორე მხრივ ველაპარაკებით იმ რაღაცა სულ ახალ მიმართულებებს დაუშვათ აი ნეიროფსიქოლოგიაში იმაში ასაკის მიხედვით გაქვთ ჯგუფები დაყოფილი როგორ ანაწილებთ ჯერჯერობით ჩვენ გვაქვს 13-დან 16-17 წლამდე ბავშვებისათვის მშობლების ასაკი არ არის რა თქმა უნდა განსაზღვრული ეს ყველა ასაკის მშობელი შეიძლება მოვიდეს მშობელთა სკოლაში და ეხლა ვმუშაობთ უკვე შემდეგ მოდულებზე, ანუ უფრო პატარა ბავშვებისათვის და უფრო დიდი ახალგაზრდებისათვის. და სექტემბრისათვის ალბათ გვექნებთ. დიდი. ეგრევე ერთმანეთს გადავხედეთ. დიდინა, თქვენი ჩართულობა კიდევ სხვა პროექტებში გავიგე რომ ძალიან გააქტიურდა ფონდი როგორც თქვენ ბრძანეთ, კიდევ რა გეგმები აქვს ქართულ ფონდს? ანუ განათლება ვიცი რომ პრიორიტეტი იქნება. კი, ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულება აქ იგულისხმება ყველა სახის განათლება, ანუ გამოუხატე რომ როგორც არაფორმალური განათლება მნიშვნელოვანი, ასევე რა თქმა უნდა ფორმალური განათლების მიმართულებითაც ვერთვებით, იმიტომ რომ არსებობს სოციალურთა და აუცილებლთა ჯგუფები, რომლებსაც არ აქვს საშუალება რომ ის ფორმალური ნაწილიც მიიღონ. შესაბამისად, ანუ თვითონ აღნიშნული პროექტის გარდა ვეხმარებით სხვადასხვა მიმართულებით, ვთქვათ, ხელს უწყობთ. ესეთი გეგმა გვაქვს, რომ არის ბალეტის მეგობართა ასოციაცია, რომელიც ეხმარება, ვთქვათ, ახალგაზრდა ბავშვებს, ცოტა მოზრდილებს, ვისაც უნდა ამ მიმართულებით განვითარდეს და ვთქვათ, შეისწავლოს ეს პროფესია და შემდგომ განვითარდეს მათი სწავლის დაფინანსებაში. ვცდილობთ, რომ ერთიანი ძალებით მოვახდინოთ რაღაც ხელშეწყობა და რამდენიმე ბავშვ, მაგალითად,
საშუალება მივცეთ, რომ საბალეტო სკოლა დაასრულოს და შემდგომ თქვა თან დასში გააგრძელოს, ან შეიძლება სხვა მიმართულებით გადაერთოს. თუმცა ანუ მაქსიმალურად გვინდა, რომ ის ვასწავლოთ, რომ შემდგომ შეძლოს სამსახური თვითონ იშოვოს. ანუ ჩვენი მიმართულება არ არის ფონდის, რომ ადამიანს მივცეთ უბრალოდ ან საკვები, ან რაღაცა მატერიალური, ანუ მიმართულება არის, რომ ანუ ვასწავლოთ ასე ვთქვათ, თევზის ჭერა და არა თვითონ ყველაზე კარგი საკვები. და ასევე ანუ კულტურის მიმართულებით უკვე დაწყებული გვაქვს მხარდაჭერა სხვადასხვა მხატვრების, ხელოვნების, გავაკეთეთ რამდენიმე გამოფენა, გადავიღეთ ფილმი ლევან ცუცქირიძეზე, რომელიც არის ერთ-ერთი ცნობილი ქართველი მხატვარი და ასე ვთქვათ, ერთ-ერთი წამყვანი ფრესკების მხატვრობაში სიონის ეკლესია მისი მოხატულია 92 წლის მხატვარია მის პერიოდიდან ალბათ ერთადერთია ვინც დარჩა ჩვენ შორის და გვინდა რომ მაქსიმალურად მასაც ხელი შეუწყოთ გადავიღეთ რაღაც მოკლემეტრაჟიანი დოკუმენტალური ფილმი სადაც მის მთლიან ფილოსოფიას გადმოვცემთ და ფილმი იმდენად ანუ მხატვრულადაც შედგა რაშიც დაგვეხმარა ახალგაზრდა ქართველი რეჟისორი დავით ძოწენიძე, უკვე ვფიქრობთ სხვადასხვა ფესტივალებზე გატანას და ამ მიმართულებითაც თქვათ პოპულარიზაციას. წარმატებები. მადლობა. სასიამოვნო იყო თქვენი სტუმრობა, ჩვენგან მასპინძლობა. იგი იმედია ხშირად გაგვაგებინებს კიდე თავის ახალ ამბებს. რა თქმა უნდა. ყოველთვის ადვიქნებით თქვენი მასპინძლობის. ბიძინა კუმციაშვილი, ქართული ფონდი, იგი ამ ფონდის აღმასრულებელი დირექტორია და გიგი თევზაძე, კრიტიკული აზროვნების სკოლის დამფუძნებელი. თუმცა მშობელთა სკოლაზეც მოვისმინეთ, ბევრი საინტერესო. სულ რამდენიმე წუთში ნახავთ ჩვენ სტუმრებთან საუბრის ვიდეო ვერსიას BMG-ზე და ასევე იქვე გაიცნობით სხვა სიახლეებსაც. გავიდეთ რეკლამაზე, სტუმრებს გავაცილებ და დაგიბრუნდებით რამდენიმე წუთში ახალი ამბებით. ლანჩხუთში შვეიცარიის პოლიციისათვის უნიფორმები შეიკერება. მერიამ კომპანია სვეტი დეველოპმენტის განაშენიანების რეგულირების გეგმის კორექტირებული პროექტი შეითანხმა. კანონმდებლები მთავრობის მიერ მომზადებული ახალი კანონპროექტებისათვის რიას დართვის ვალდებულებას მხარდაჭერას უცხადებენ. ბიზნესი ახლებებით დაუბრუნდით საქმიანი დილის ეთერში სექტემბრიდან ლანჩხუთში შვეიცარიის პოლიციისათვის უნიფორმები უნდა შეიკეროს. BMG სამკერვალო ფაბრიკა ელსელმას დამფუძნებელმა ელგუჯა მამასახლისმა უთხრა, რომ უკვე მომავალ კვირას ლანჩხუთში ელსელმას ახალ სამკერვალო ფაბრიკას შვეიცარიული კომპანიის ქამელეონის წარმომადგენლები ეწვევიან და ადგილზე მოინახულებენ საწარმოს, სადაც მათი დაკვეთა შესრულდება. მამასახლისის განმარტებით კომპანია ქამელეონი პოლიციის უნიფორმას, ჯავშან ჟილეტებს ელსელმას საწარმოს 2023 წლამდე დაუკვეთავს. ფაბრიკა დამკვეთს პროდუქციას ეტაპობრივად მიაწვდის. შეკვეთის ღირებულება წელიწადში სავარაუდოდ 2,5 მილიონი შვეიცარიული ფრანკი იქნება. უცხოეთიდან შემოყვანილი ავტომანქანების 98% ძველია, განაცხადა დედაქალაქის მერმა კახა კალაძემ. ის ამბობს, რომ ის რაც თბილისში ხდება სრული კატასტროფაა. მერი აღნიშნავს, რომ თბილისში დაახლოებით 500,000-ზე მეტი ავტომანქანა გადაადგილდება და უცხოეთიდან შემოყვანილი ავტომანქანების მაჩვენებელი ყოველწლიურად 7%-ით იზრდება, მათგან 98% კი ძველია. თბილისის მერს არც საზოგადოებრივი ტრანსპორტი დავიწყებია. საუბრისას დააღნიშნა, რომ ავტობუსების პარკი კრიტიკას ვერ უძლებს. კერძო ავტობუსების რაოდენობა დაახლოებით 650 ერთეული, აქედან მხოლოდ 153 ახალი, დანარჩენი კი უკვე ძველი მოხმარებული. ეკონომიკის მინისტრმაც ისაუბრა გუშინ ამ თემაზე. ჩერქეზიშვილი მოსახლეობას მოუწოდებს შავი გამონაბოლქვით მოძრავი საზოგადოებრივი ტრანსპორტის აღმოჩენის შემთხვევაში საპატრულო პოლიციაში დარეკონ და შესაბამისი ინფორმაცია მიაწოდონ. თბილისის მერიამ კომპანია სვეტი დეველოპმენტის განაშენიანების რეგულირების გეგმის კორექტირებული პროექტი შეითანხმა. შესაბამისი გადაწყვეტილება არქიტექტურის სამსახურის ვებგვერდზეა გამოქვეყნებული. საუბარია მირცხულავას ქუჩაზე მდებარე მე-5, მე-6, მე-7 და მე-8 ბლოკებზე. არქიტექტურის სამსახურში აღნიშნავენ, რომ პროექტების შეთანხმების ფარგლებში სვეტმა 2 თვის განმავლობაში გამწვანების პროექტი და საგზაო მოძრაობის ორგანიზების სქემაც უნდა წარმოადგინოს, თუმცა მათი განმარტებით ეს კომპანია სამშენებლო სამუშაოებში ხელს არ შეუშლის. პროექტის შეთანხმების შემდეგი ეტაპი უკვე სამშენებლო ნებართვების მიღებაა. ნებართვის გაცემამდე კი მერია სვეტი დეველოპმენტისაგან შესაბამისი დოკუმენტაციის წარდგენას ელოდება.
საპარლამენტო უმრავლესობის და ოპოზიციის წევრები რიას დანერგვას მიესალმებიან, მათ შორის დარგობრივი ეკონომიკის და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის თავმჯდომარე რომან კაკულიაც არის, რომელიც თავად იყო ინიციატორი, რომ კანონპროექტების განხილვების ვადები გაზრდილიყო, რაც შეეხება იმას, რომ პარლამენტისათვის რიას მომზადება სავალდებულო არ იქნება, უმრავლესობის წევრი ამბობს, რომ მთავარია საკანონმდებლო ორგანოში შემოსული საკანონმდებლო ინიციატივა მაღალი ხარისხის იყოს და ყველა მხარესთან გავლილი, რათა გონივრული ბალანსი შენარჩუნდეს. ცხოვრებამ ჩვენ გვაჩვენა, რომ ბევრი საკანონმდებლო ინიციატივა არ არის ასეთი სტანდარტით შესრულებული და ის ძალიან მრავალი ცვლილებები და მაღალი ინტენსივობით ცვლილებები საკანონმდებლო პროცესში სწორედ მაგის ნიშანია, რომ ხდება კანონის მიღება, შემდეგ ცხოვრება აჩვენებს, რომ რაღაც ჯგუფები დარჩა, რომლებიც ვერ რეაგირებენ ადეკვატურად ამ მიღებულ კანონზე, ან ვიღაც ზედმეტად იჩაგრება ამ კანონის შედეგად, მე ხდება ისევ ცვლილებების შეტანა და ამ პროცესის გამორიცხვა ახლა რიას მეშვეობით მოხდება თუ მოხდება იმ პროცესის მნიშვნელობით, რომელიც შინაარსში პრინციპში გულისხმობს, როგორც მოგახსენეთ, მაქსიმალურ ჩართულობას. ჩართულობა აქ თავარი. მთავრობის მიერ მომზადებული ახალი კანონპროექტებისათვის რიას დართვის ვალდებულებას მხარს ოპოზიციონერებიც უჭერენ. თუმცა ზურაბ ჭიაბერაშვილის და რომან გოცირიძის აზრით მაგალითად ის, რომ პარლამენტარების მიერ დაწერილ კანონპროექტებზე რია სავალდებულო არ იქნება, ეს გამოწვეულია მათ შორის შესაბამისი ადამიანური რესურსის დეფიციტით, რაც გამოსასწორებელია. თუ მთავრობა საკუთარ კანონპროექტებს შეაფასებს მათ შორის ეკონომიკური ფინანსური კუთხით, იქნება ძალიან კარგი, თუმცა პარლამენტში არსებობს პარლამენტის საბიუჯეტო ოფისი და პარლამენტის მიერ საკანონმდებლო ინიციატივები უნდა იყოს შეფასებული ამ უწყების მიერ და მას უნდა ქონდეს გაცილებით დიდი და განსხვავებული ფუნქცია, ვიდრე აქვს დღეს. აუცილებელია, რომ ამ შეფასებას აკეთებდეს დამოუკიდებელი ორგანო, დამოუკიდებელი ექსპერტი და ეს არ იყოს უბრალოდ უკაცრავად სლენგისთვის და მთავრობის მიერ საკუთარი თავის გაправება, როგორც ეხლა გვაქვს ჩვენ დაგროვებით პენსიის რეფორმასთან დაკავშირებით და რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ პარლამენტის შიგნით არსებობდეს კვალიფიციური ადამიანური რესურსი იმისათვის, რომ მუდმივად ძალიან კრიტიკულად შეაფასოს ის კანონმდებლობაც და გავლენის შეფასების დოკუმენტებიც, რაც მთავრობიდან შემოვა. 1100-ზე მეტი სანოტარო მედიაცია, რომელიც სადავო მიწისნაკვეთებს უკავშირდება მხარეებს შორის მორიგებით არის დასრულებული, ამბობს საჯარო რეესტრის იურიდიული დეპარტამენტის ადმინისტრაციული წარმოების სამსახურის უფროსი. ვახტანგ ბოხაშვილმა განაცხადა, რომ სადავო მიწისნაკვეთების შემთხვევაში სანოტარო მედიაცია არის მექანიზმი, რომელიც დავების მშვიდობიანი მოგვარებისკენაა მიმართული. დღეს მდგომარეობით კი 496,000-ზე მეტი მიწისნაკვეთია დარეგისტრირებული, რაც ჯამში 215,000 ჰექტარზე მეტ ტერიტორიას მოიცავს. ავიაკომპანია ვიზიარის გადადებული და გაუქმებული რეისების შედეგად დაზარალებული ადამიანების რაოდენობამ გაიზარდა. ბოლო პერიოდში კიდევ რამდენიმე შემთხვევა დაფიქსირდა, როდესაც ტექნიკური გაუმართავობის გამო ავიამგზავრები დანიშნულების ადგილას ვერ ჩაფრინდნენ. რამდენად ანაზღაურებენ კომპენსაციას კომპანიის წარმომადგენლები, ვინ არის პასუხისმგებელი ზარალზე და როგორია საქართველოს მთავრობის პოზიცია ვიზიარის საქმის დეტალებს ახლა მარიამ ადამია გაგვეცნობს, რომელიც საქმიანი დილის ეთერში გვერდება. მარიამ, დილა მშვიდობის. დილა მშვიდობის, აინა. 27 ივნის კომპანია ვიზიარმა ბარსელონას მიმართულებით რეისი გაფრენამდე რამდენიმე საათით ადრე გააუქმა და გაფრთხილების გარეშე საქართველოში 180 ადამიანი დატოვა. დაზარალებულმა მგზავრებმა კომპანიის წარმომადგენლებს მიმართეს, რომ შემდეგი რეისით გაეშვათ ბარსელონას მიმართულებით ან კომპენსაცია გადაეხადათ, თუმცა არსებული ინფორმაციით ავიაკომპანიამ მგზავრებს უარი უთხრა ამ შეთავაზებაზე და მხოლოდ ათენში, პარიზსა და ვარშავაში გაფრენა შესთავაზა. მათი თქმით, უახლოეს ფრენებზე ადგილი არ იყო და დაზარალებულებს შეეძლოთ მხოლოდ სხვა რეისით გაფრენა. საკითხი განცხადება თავდაპირველად აეროპორტების გაერთიანებამ გაავრცელა. ავიაკომპანია ვიზიარის თვითმფრინავის რეისის ქუთაისი-ბარსელონას შესრულების დროს დაფიქსირდა ტექნიკური ხარვეზი. კომპანიის ტექნიკოსების და თვითმფრინავის კაპიტანის რეკომენდაციით მიღებულ იქნა რეისის გაუქმების შესახებ გადაწყვეტილება. მგზავრებს ბილეთების მომდევნო რეისზე გადასაცვლელად ან თანხის უკან დასაბრუნებლად შეუძლიათ მიმართონ საინფორმაციო სამსახურს ადგილზე, ან დაუკავშირდნენ ავიაკომპანია ვიზიარის ცხელ ხაზს.
ოფიციალური განცხადება გავრცელა კომპანია ვიზიარმა, სადაც ნათქვამია, რომ ყველა მგზავრს, რომლის რეისიც გაუქმდა, შესაძლებლობა აქვს უფასოდ იმგზავროს ვიზიარის ალტერნატიული რეისით. მოითხოვოს ბილეთის საფასურის სრული ანაზღაურება ან თავდაპირველი ღირებულების 120% ვიზიარს აკრედიტო პარადზე. ასევე ავიაკომპანია ბოდიშ სუხდის ყველა დაზარალებულ მომხმარებელს რეისის გაუქმებით შექმნილი ნებისმიერი სახის დისკომფორტის გამო, თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ კომპანიისათვის მგზავრების ეკიპაჟისა და თვითმფრინავის უსაფრთხოება ყველაზე პრიორიტეტული აღმოჩნდა. სწორედ ამავე მიზეზით ვერ ჩამოფრინდნენ ვიზიარის ბარსელონა თბილისის მიმართულების მგზავრები, რომელთა უმრავლესობა დღემდე არ გამომგზავრებულა დანიშნულების ადგილას. დაზარალებული მგზავრების დაახლოებით 30%-მა კი დახმარებისათვის კომპანია Fly Helps მიმართა, რომელიც ავიამგზავრებს რეისის გადადებისას, გაუქმებისას ან გადაჯავშნისას კომპენსაციის მიღებაში დახმარებას თავაზობს. ამ დროისთვის ავიაკომპანიისაგან კომპენსაცია ან თანხის ანაზღაურება ჯერჯერობით არც ერთ მგზავრს არ მიუღია, თუმცა იმედი აქვთ, რომ პასუხისმგებლობას კომპანია აიღებს საკუთარ თავზე და დაზარალებულებს დააკმაყოფილებს. ჩვენ მივმართეთ, რადგანაც ეს მოხდა 27 ივნისს, საერთოდ კომპენსაციის მოთხოვნის პროცესი გრძელდება 1-დან 2 თვემდე, ეს მაქსიმალური ვადაა, რასაც ჯერჯერობით ჩვენ მქონია და შესაბამისად პასუხი ჯერ ოფიციალური ავიახაზის არ გვაქვს. კიდევ ერთი შემთხვევა, რომელიც ვიზიარს შეემთხვა 2 ივლისს დაფიქსირდა, როდესაც ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში დორტმუნდის მიმართულებით მოძრავი თვითმფრინავი ავარიულად დაეშვა. როგორც აეროპორტში ვიზიარზე დაყრდნობით აცხადებენ, თვითმფრინავის აფრენამდე დაფიქსირდა პროგრამული ხარვეზი, რის შედეგადაც ხომალდის კაპიტნის გადაწყვეტილებით თვითმფრინავი სადგომზე დაბრუნდა. რეისი ქუთაისი დორტმუნდის მიმართულებით კი მოგვიანებით 12 საათზე შესრულდა, სწორედ ამის გამო კი ქუთაისი მილანის მიმართულებით შესასრულებელმა რეისმაც დაიგვიანა. ზავი შემთხვევები ხდება განსაკუთრებით ზაფხულში, აი ეს არ ხდება მარტო ვიზიარში, ჩვენ ეხლა Ryanair-ის ბრენებზეც მოგვდის ბევრი განაცხადი კომპენსაციაზე, ანუ ჩვენი თანამოქალაქეები ევროპაში სარგებლობენ ჩვენი სერვისით და ეს დაგვიანების და გაუქმების პრაქტიკა ყველგან ხდება, დაახლოებით ყველა რეისის 2% უხდება ან იგვიანებს თელსოფლიოში წელიწადში, ამიტომ არ შეიძლება ვთქვათ, რომ მარტო ვიზიარი აგვიანებს და ან უხდება ვიზიარის ფრენები და მარტო მათი პრობლემაა ეს. ვიზიარის ფრენასთან დაკავშირებით განცხადება საქართველოს სამოქალაქო ავიაციის სააგენტომაც გავრცელა. მათი თქმით, მიმდინარეობს ტექნიკური ანგარიშების შესწავლა ამასთან. სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს ფრენის უსაფრთხოების ინსპექტორები მივლინებულნი არიან ქუთაისის აეროპორტში, სადაც ადგილზე გაეცნობიან მდგომარეობას და ჩატარებულ სამუშაოებს. ავიაკომპანია ფლობს უნგრეთის საავიაციო ხელისუფლების მიერ გაცემულ საჰაერო ხომალდის ექსპლუატანტის სერტიფიკატს და საავიაციო უსაფრთხოების მხრივ არის ერთ-ერთი ყველაზე მაღალი მაჩვენებლის მქონე ავიაგადამზიდველი ევროპაში. ავიაკომპანიაზე მუდმივად ზედამხედველობას ახორციელებს უნგრული მხარე, ხოლო საქართველოს სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს მხრიდან მასზე ზედამხედველობა ხორციელდება როგორც უცხო ქვეყნის ექსპლუატანტზე ევროპის საავიაციო უსაფრთხოების სააგენტოსა და საქართველოს სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს შორის არსებული სამუშაო შეთანხმების ფარგლებში. თავად ავიაკომპანია ვიზიარს კი საქართველოს ბაზარზე არ ჰყავს უშუალო წარმომადგენელი და ყველა სახის ინფორმაციას უნგრეთში არსებული მენეჯმენტი ავრცელებს. ეს ფაქტი კი ცხადია ოპერატიულად და თანაც ყველა კითხვაზე პასუხის მიღებას ართულებს. სამაგიეროდ მედიასთან დროულად ვიზიარის საქმესთან დაკავშირებით კომენტარი ეკონომიკის მინისტრმა გიორგი ჩერქეზეშვილმა გააკეთა. მისი თქმით, ვიზიარი ევროპული ავიაკომპანიაა, რომელსაც გავლილი აქვს ყველა საერთაშორისო შემოწმება, რაც მას უფლებას აძლევს იფრინოს არა მარტო საქართველოს ცაზე, არამედ ევროკავშირის წევრ ქვეყნებში. სამინისტროს ამ კუთხით კი კითხვები არ აქვს. ეს ბუნებრივი პროცესი ბევრ გახდება მსგავსი რაღაცა, რომ ჩვენთან ცოტა უფრო მეტი სიმკაცრეც აქვს ხოლმე ქართულ მგზავრებს მოთხოვნა, თორე მე თვითონ ძალიან ბევრჯერ ჩავრჩენილი ვარ კიდე სხვადასხვა აეროპორტში და გადადებულა კიდეც რეისი. თავარი არის მგზავრების უსაფრთხოება, პირველ რიგში არის ამოსავალი მგზავრების უსაფრთხოება და შემდგომში ჩვენ ყველამ უნდა ვისწავლოთ თუ რას მოთხოვნები წავაკენოთ სწორად ავიაკომპანიას იქნება თუ ნებისმიერი კომპანიის მიმართ. არსებობს შესაბამისი კომპენსაციები, რომელსაც მგზავრები მიიღებენ. როგორც მოისმინეთ, მინისტრმა განაცხადა, რომ არსებობს შესაბამისი კომპენსაციები, რომლებსაც მგზავრები მიიღებენ, ასე რომ დაველოდოთ შედეგებს, რომელსაც ჩვენი სატელევიზიო ეთერების საშუალებით აუცილებლად მოვიკითხავთ და პერმანენტულად გაგაცნობთ. ფაქტი კი ერთია, რომ ავიაკომპანიას უახლოეს პერიოდში შესაძლოა მოთხოვნა ბაზარზე საკმაოდ შეუმცირდეს.
არა ერთგვაროვანი შეფასებები არის ვიზიართან დაკავშირებით და რა თქმა უნდა გამოხმარებით, თუმცა ყველაზე ბედნიერ დასვენებას უსურვებ არჩევანის მიუხედავად რომელ კომპანიას აერჩევენ და ესეც რა თქმა უნდა ბიუჯეტზეა დამოკიდებული, ასე რომ ყველაფერთან დაკავშირებით უბრალოდ კარგ და ბედნიერ ზაფხულს გისურვებ. ტურიზმის თემას კი ჩვენ გავაგრძელებთ საქმიან დილაში. საქართველოში ტურისტული პოტენციალის გასავითარებლად და ამჯერად სამეგრელოში მეტის აღმოსაჩენად პროექტი ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოს და ზრდას საქართველოს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციისა და სამეგრელო ზემოსვანეთის სამხარეო ადმინისტრაციის ინიციატივით განხორციელდა. უცნობი სამეგრელოს გაცნობა ახლა დისტანციურად საქმიანი დილის სტუდიიდან მოგვიწევს და გიდობას მაია სიდამონიძის სტუმრები გაგვიწევენ. მაია, მოგესალმები შენ და მივესალმები შენ სტუმრებს. მოგესალმები ანა, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. დღევანდელი ჩვენი თემა არის ტურიზმი სამეგრელოში. სწორედ ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის და ზრდა პროექტის მიერ ჩატარდა ძალიან საინტერესო, ასე ვთქვათ, ინიციატივა, ვიტყოდი და აქტივობა, რომელიც ემსახურება სამეგრელოს რეგიონის პოპულარიზაციას და ასევე უცნობი ადგილების აღმოჩენას. მოგესალმებით, დიდი მადლობა დღეს სტუდიაში სტუმრობისთვის. პირველ რიგში გიორგი, მინდა კითხო, რატომ სამეგრელო და რას ემსახურებოდა კონკრეტულად ეს პროექტი და ინიციატივა? ზოგადად სამეგრელო გახლავთ ჩვენი ქვეყნის ერთ-ერთი ყველაზე მდიდარი მხარე, როგორც კულტურული ძეგლებით, ასევე ბუნების ძეგლებით, განსაკუთრებული სამზარეულოთი და ღვინოთი და რა თქმა უნდა, განსაკუთრებული სტუმართმასპინძლობით. შესაბამისად, ჩვენ მუდმივად მუშაობთ, რომ სამეგრელოში განვითარდეს ტურისტული ინფრასტრუქტურა, ტურისტული სერვისები. სხვათა შორის პროექტი გაიცენის საქართველოს პირველი ტური სწორედ სამეგრელოში ჩატარდა 3 წლის წინ და ჩვენ მაგალითად მარტვილის კანიონში თვალნათლივ დავინახეთ ის პროგრესი, რომელიც განიცადა ამ ტურისტულმა ობიექტმა არა მარტო ვიზიტორების დისკუთხით, არამედ იმ ინფრასტრუქტურის, იმ ახალი სერვისების დამატების, ახალი პროდუქტების დამატების მიმართულებით. თქვენ ჩაყვანილი ყავთ, როგორც ვიცი, მედიის წარმომადგენლები, ესენი ქართული მედიის წარმომადგენლები თუ საერთაშორისო მედიის ქართული მედიის წარმომადგენლები, პროექტი გაიცანეს საქართველოს. იყო ახალი ადგილები. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ანუ რეალურად აღმოაჩინეს უცნობი სამეგრელო. კეთი, თქვენ არაერთი აქტივობა ჩაგიტარებიათ სამეგრელოში, კონკრეტულად ამ რეგიონში ტურისტული პროექტების მიმართულებით. როგორ მოხდა თქვენი ძალების გაერთიანება? მოგახსენებთ, ჩვენი პროექტი უკვე 2 წელია მუშაობს ტურიზმის მიმართულებით და არაერთი პროექტი განუგეხორციელებია ერთად ტურიზმის ადმინისტრაციასთან ერთად. მათ შორის ეს პროექტი, როდესაც უკვე გავიგეთ, რომ ტურიზმის ადმინისტრაციას ჰქონდა ეს მიმართულება გაიცანი საქართველოს ჟურნალისტებისთვის, მედიატორები, ჩვენ რეალურად ჩვენი მიმართულება ერთ-ერთი ტურიზმის სექტორში არის ახალი პროდუქტების განვითარება, ახალი ტურისტული ატრაქციების აღმოჩენა, ზუსტად ისეთ რეგიონებში, სადაც ძალიან დიდია პოტენციალი და მათ შორის სამეგრელოში და გავაერთიანეთ ეს რესურსები იმისთვის, რომ უფრო ეფექტური ყოფილიყავით, დაგვეგმეთ ერთად ეს ტური, სამდღიანი ტური. მის მიხედვით მოხდა მაგალითად ლოკაციების არჩევა. იცით რა, ლოკაციები აირჩა ზუსტად იმის მიხედვით, რამდენად ცნობადი არის ადგილები, ის ადგილები შეერჩა, რომლებიც არის უკვე გავრცელებული და ესე ვთქვათ, ტურისტების დიდი რაოდენობა უკვე იყო აქცენტი ნაკლებად მონახულება და რა თქმა უნდა, ეს იყო ძირითადი აქცენტი, რომ უფრო მეტად პოპულარიზაცია მოხდეს ისეთი ადგილების, ისეთი ტურისტული ადგილების, რომლებიც ჯერ ნაკლებად ცნობილია, მაგრამ ძალიან კარგად შეიძლება ტური მოეწყოს, ისე აიწყოს ერთად ტური ცნობილი და დაუშვათ ნაკლებად ცნობილი ადგილების, რომელიც უკვე ქმნის 2-3 დღიან კარგ პაკეტს შესათავაზებლად უკვე ტურისტებისთვის, რაც ძალიან საინტერესოა დიდონ რეგიონისთვისაც იმ კუთხით, რაც გიორგი მახსენა. გიორგი, თქვენ 3 წელია მე მგონი გაიცანი საქართველოს პროექტის ინიციატორი ხართ და რეალურად ყოფილა თუ არა რაიმე გამოხმაურება ან შედეგების გაზომვა შიდა ბაზარზე, იმიტომ რომ როგორც ხვდები, უფრო შიდა ტურიზმის წასახელისებლად არის ეს პროექტი. რა თქმა უნდა, გარდა იმისა, რომ ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია ძალიან აქტიურად მუშაობს, რომ შემოიყვანოს ტურისტები საქართველოში უცხოეთიდან, გაზარდოს ასევე ცნობადობა სხვადასხვა მიმართულებით, ძალიან მნიშვნელოვანია შიდა ტურიზმის განვითარებაც. რამოდენიმე მიზეზის გამო, მათ შორის სუფთა ეკონომიკური მიზეზებითაც ადამიანები ფულს ხარჯავენ საქართველოში და თანხა არ გადის უცხოეთში და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ეს თანხა ხმარდება ტურისტული ობიექტების განვითარებას. და ეს ტურისტული ობიექტების შემდეგ უკვე როგორც მოემსახურებიან, როგორც ადგილობრივ, ასევე უცხოელ ტურისტებს. არის თუ რა ხელმისაწვდომი სამეგრელოში და ტურისტებისთვის? რა თქმა უნდა. შევადარებთ იგივე აჭარას. ხელმისაწვდომია და ამავდროულად უკვე არის წარმატებული მოდელები, ეგრეთ წოდებული
success story-ები, თუ როგორ ვითარდება სხვადასხვა სასტუმროები, თუნდაც მარტვილში, სადაც ჩვენ მოვინახულოთ ერთ-ერთი სასტუმრო. ჩვენთვისაც აღმოჩენა იყო, რომ ეს სასტუმრო 11 თვის განმავლობაში ძალიან აქტიურად არის დატვირთული და მხოლოდ ერთი თვე არასეზონზე მხოლოდ და ერთი თვე აქვს მხოლოდ შედარებით ნაკლები დატვირთულობა და იგივე ამ სასტუმროს მეპატრონები უკვე მეორე სასტუმროს აშენებენ მარტვილში. ასე რომ მე მინდა თქვა და აღვნიშნო კიდევ ერთხელ, რომ დღეს ტურიზმი იმდენად მზარდია, როგორც უცხოელი ტურისტების თვალსაზრისით, ასევე შიდა ტურისტული ნაკადების თვალსაზრისით, რომ ჯერ კიდევ ძალიან საინტერესოა ტურიზმის სექტორი ინვესტიციებისათვის და ბოლოს კიდე მინდა აღვნიშნოთ პატარა ანონსი გავაკეთო ექსკლუზიური. დღეს 11 საათზე ჩვენ გვექნება სტატისტიკური ინფორმაციის შედეგები ივნისისთვის. მხოლოდ ერთ პარამეტრს ვიტყვი, რომ არ დაკარგოს აზრი პრეს-კონფერენციამ 20%-ზე მეტია ივნისის თვეში ტურისტული ვიზიტების ნამატი წინა წლის ივნისთან შედარებით. და ასევე მინდა მადლობა გადაუხადო ამერიკის შეერთებული შტატების განვითარების სააგენტოს, რომელიც წარმოდგენილია ამ შემთხვევაში პროექტის ზრდით. როგორც მე მაქვს ინფორმაცია, მათ შარშან დაიწყეს ტურიზმის სექტორში მოღვაწეობა და ჩვენ ძალიან გაგვახარა ინფორმაციამ, რომ იმდენად წარმატებული აღმოჩნდა თვითონ ორგანიზაციისთვის ტურიზმის სფერო, რომ წელს არა მარტო აგრძელებენ, არამედ გაორმაგებული. ჩვენც როგორც ცნობილია, არა მარტო სამეგრელოში, არამედ სამცხე-ჯავახეთში. კი, სამეგრელო ერთ-ერთი რეგიონია, სადაც ჩვენ მუშაობთ, არის ასევე სამცხე-ჯავახეთი, რომელშიც აქტიურად მუშაობთ ასევე და ახალი მიმართულება გვაქვს კახეთის მხარეს მხოლოდ ახმეტის მუნიციპალიტეტი, რომელიც მოიცავს პანკისის ხეობას მთლიანად და თუშეთს ასევე, სადაც იქაც ასევე უსაზღროა პოტენციალი და გამოვეხმაურები მე დავამატებ გიორგის ნათქვამს ზუსტად როგორ ვზომავთ ზუსტად იმ წარმატებას, რასაც ვაკეთებთ დაუშვათ და რამდენად იზრდება ტურისტების ნაკადი, თუნდაც კანიონში, სადაც ვიყავით ჩვენ შარშან, პირველი ტურები ესეთი ტურისტული სააგენტოებისთვის ჩვენ დავიწყეთ მოწყობა ესეთი შარშან და ზუსტად იმის შედეგმა აჩვენა, რომ 40%-ით გაიზარდა მარტო კანიონზე ვიზიტორების რაოდენობა, რამაც რეალურად ინცენტივიც მისცა, ესე ვთქვათ, კანიონს, რომ ახალი სერვისები დაამატონ, ახალი პროდუქტები შეიტანონ, იქ შესთავაზონ უკვე ტურისტებს. ზუსტად ამისთვის პრინციპში ვითარდება. კი, ნამდვილად და ეს უკვე ძალიან საგრძნობლად იქნება. მათ კონკრეტულად თუ დავასახელოთ, დაივინგის სერვისი დაემატა სოახლახან და მარტვილის კანიონში ადამიანებს, დამსვენებლებს შეუძლიათ ასევე დაივინგის სერვისი. კი, ამ მიმართულებითაც ჩვენ თანამშრომლობთ. ჩვენ მეცხოვრება კანიონში. კი, საერთაშორისო ფედერაცია ჩამოვიყვანეთ კანიონინგის კუთხით, ასევე ჯომარდობის სპეციალისტები ჩამოვლენ ჯომარდობის საერთაშორისო ფედერაციიდან, რომლებიც 14 სპეციალისტს გადაამზადებენ, რომლებიც იქნებიან ასე ვთქვათ ინსტრუქტორები შემდეგში, ისინი სხვებს გადაამზადებენ მომავალში და ეს უკვე განავითარებს უკვე ახალ მიმართულებებს და ახალ სერვისებს, რაც სათავგადასავლო ტურიზმი ესე ვთქვათ ძალიან პოპულარული ხდება. ისევ სამეგრელოზე რომ დავსვა კითხვა რეალურად არის თუ არა პოტენციალი კიდევ სხვა ლოკაციების განვითარების. ახლა ამჯერად ძირითადად მარტვილის გარშემო ვითარდება, თუმცა არის კიდევ სხვა ადგილებიც, მაგრამ როგორ ფიქრობთ, რომელი არის ესეთი შემდეგი ეპიცენტრი განვითარების? ნაქალაქევი არის ძალიან დიდი პოტენციალის მქონე, უდიდესი ისტორია აქვს ამ ადგილს და ტურისტების რაოდენობა ამ ობიექტებს იზრდება, თუმცა მარტვილის კანიონისგან განსხვავებით დამატებითი ინფრასტრუქტურაა საჭირო იქ რომ შეიქმნას. ასევე არის ძალიან დიდარია სამეგრელოს რეგიონი და სხვადასხვა მუნიციპალიტეტების სხვადასხვა აქტივობისათვის, მათ შორის სათავგადასავლო ტურიზმისათვის. იქ არის ძალიან ბევრი მდინარე, ძალიან ბევრი ბუნების ძეგლი და სხვადასხვა სპორტული თუ სათავგადასავლო აქტივობისათვის ეს უკვე არის გამოყენებადი, თუმცა რა თქმა უნდა ინფრასტრუქტურის პროექტების განხორციელების შემდეგ როგორც პრაქტიკა აჩვენებს არა მარტო ჩვენთან, არამედ მსოფლიოს ნებისმიერ კუთხეში ტურისტების რაოდენობა ძალიან დიდი ნაბიჯებით შეიძლება გავზარდოთ, როგორც უცხოელების მხრიდან, ასევე შიდა ტურიზმის. აი დავამატებ ასევე წალენჯი ხადა სენაკის მხარესაც არის ისეთი ადგილები, საერთოდ აბსოლუტურად უცნობი იყო ჩვენთვისაც, მაშინ როდესაც ვადგენდით ამ ტურებს და ასევე დავამატებდი აგროტურიზმს, რომელიც ძალიან სწრაფად ისე ვითარდება, განსაკუთრებით მანდ სამეგრელოში, სადაც ადამიანები, რომლებიც სოფლის არიან ჩართული, ისინი რაღაცნაირად აი ამ ახალ სერვისებს აბავენ თავის სხვა დანარჩენ სერვისებს, რომლებიც უკვე აქვს დაუშვათ პატარა სასტუმრო, საოჯახო სასტუმროები, უკვე ეს უფრო კიდევ უფრო საინტერესო ხდის, საინტერესო გამოცდილებას თავაზობთ უკვე ტურისტებს, რომლებიც იქ ჩადიან. გარდა ამ ახალი ტურისტული პროდუქტებისა, დღეს ახსენე რომ 11 საათზე არის პრეს-კონფერენცია და ამბობენ რომ გარკვეული მეთოდოლოგიაც იცვლება სტატისტიკური დათვლის
შესახებ. Რა აქცენტად და მიმართულებებს გამოყოფთ, ვიცი რომ დეტალებზე ვერ ისაუბრებ, თუმცა თვითონ მეთოდოლოგიაზე შეგვიძლია უფრო მეტი ვისაუბროთ, რა თქმა უნდა, უბრალოდ მე შედეგების ნაწილში არ მინდა აზრი დაკარგოს პრესკონფერენციამ და ერთ კომპონენტში ვთქვით, ძალიან პოზიტიური ინფორმაცია. შედეგების და უბრალოდ მეთოდოლოგიის ნაწილში ცვლილება გახლავთ ის, რომ ის ადამიანები, ვინც ხშირად მოგზაურობენ საქართველოში და მათთვის ჩვეული გარემოა საქართველო, ისინი გამოვაკელით ჩვენ ტურისტული ვიზიტების რაოდენობაში, ასევე გამოვაკელით 16 წლამდე ასაკის ბავშვები ამ მონაცემებს და მარტივად რო ვთქვათ, უფრო მოქნილი და უფრო ზუსტი გავხადეთ ის სტატისტიკა, მეთოდოლოგია სოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის საერთაშორისო სტანდარტებით, მათ შორის სატელიტური ანგარიშები ახსენეთ თქვენ და ამ პროცესში ეს პროცესი დაახლოებით 2 წელი გრძელდებოდა, როდესაც ჩვენი მოწვევით სწორედ ეს ექსპერტები მოდიოდნენ საქართველოში. აქეთა მხრიდან პარტნიორები იყვნენ სტატისტიკის ეროვნული სამსახური, შინაგან საქმეთა სამინისტრო, ეროვნული ბანკი, ყველა ის უწყება, რომელიც მოიხმარს მეთოდოლოგიის სვლასთან ერთად როგორ შეიძლება შემდგომში მონიტორინგი შედეგების წინაწლებთან შედარებით ან არა მარტო დღევანდელობიდან მოხდა ახალი მეთოდოლოგიის დანერგვა, ამ მეთოდოლოგიით დაკორექტირდა, კი, რა თქმა უნდა, დაკორექტირდა ეს ინფორმაცია. დიდი ცვლილებები ამით არ არის, უბრალოდ უფრო მოქნილი და უფრო ზუსტი გახდა. ადრე გვესმოდა ჩვენ, რა, მაგალითად, ტრაილერის ძღოლები რატო ითვლებიან საერთაშორისო მოგზაურებში და ასე შემდეგ. ამ მეთოდოლოგიამ საშუალება მოგცა, რომ ის ადამიანები, რომლებიც ან ჩვეულ გარემოში მოგზაურობენ, ან უკვე საქართველოს რეზიდენტები არიან და ძერ კიდევ უცხოური პასპორტი აქვთ, მათ რა თქმა უნდა აღარ ჩავთვლით ჩვენ ტურისტული ვიზიტების რაოდენობაში. ძალიან საინტერესო კიდე ერთი კითხვა მაქვს ასევე სტატისტიკასთან დაკავშირებით 20%-მდე მეტი ზრდა ფიქსირდება ივნისში, თუმცა გარკვეულ ბაზრებთან მიმართებაში აიცვლება არის ირანი, არის მაგალითად რუსეთი, რომელიც ბუნებრივი იქიდან გამომდინარე რომ ჩემპიონატი ტარდება იქ და რამოდენიმე სასტუმრო ვიცი რომ რეალურად ბაზარზე არის სიტუაცია რომ დატვირთვის კოეფიციენტი შედარებით დაბალი არის. როგორ ფიქრობთ, რომელი ბაზრებმა გამოიწვია და რომელმა ბაზრებმა ჩაანაცვლა ეს კლება თქვენ გახსოვთ რომ ჩვენ ერთ-ერთი მთავარი ამოცანა იყო დივერსიფიკაცია ბაზრების, ახალი ბაზრების აღმოჩენა, იმიტომ რომ რომელიმე კონკრეტულ ბაზარზე შექმნილმა სიტუაციას არ ემოქმედა ტურისტების რაოდენობაზე მთლიანად ქვეყნის მიმართებაში. ირანის მიმართებაში გახლავთ მთავარი პრობლემა და მთავარი აქცენტი იმაზე, რომ ინფლაცია, დიახ, ორჯერ მეტია ინფლაცია დოლართან მიმართებაში და შესაბამისად მათ შეუმცირდათ ის საშუალებები, რომელთაც თუნდაც უნდა ემოგზაურათ და მათ შორის საქართველოშიც. რუსეთის მიმართებაში ძალიან მარტივია მიზეზი, მსოფლიო ჩემპიონატი ტარდება და ეს ადამიანები ხო არ ცალიათ მოგზაურობისთვის, თუმცა ამის გათვალისწინებითაც კი ორ უდიდეს ბაზარზე ვლაპარაკობთ ახლა ჩვენ, რომელიც მე-4, მე-5 ადგილებზე არიან საერთაშორისო შემოსავლების. მიუხედავად ამისა 20%-იანი მარტივია, რომლებმაც ჩაანაცვლა. ეს არის ევროკავშირის ქვეყნები, საიდანაც ჩვენ იმიტომ რომ პრიორიტეტულობა მივანიჭეთ, შეიძლება ითქვას, რომ არაადეკვატურად მეტ თანხას ვხარჯავთ, არაპროპორციულად, უფრო სწორედ და იმისათვის რომ მოვიზიდოთ ეს ადამიანები და ეს არის იმ პროექტის ნაწილი, რომელთაც ჩვენ გვინდა მაღალხარჯველოვანიანი ტურისტები მოვიზიდოთ საქართველოში. ეს ხდება როგორც გეოგრაფიული კუთხით, პირობითად ევროკავშირის ქვეყნები აპრიორში აღებული გვაქვს ამ მიმართულებით და ამავდროულად პროდუქტების კუთხით. ჩვენ ვიძახით, რომ საქმიანი ტურიზმი, რომელიც მოიხმარს ძვირფას სასტუმროს და ძვირფას ინფრასტრუქტურას, უფრო მეტი მხარჯველოვნარიანია და ასევე ღვინის ტურიზმი, მიუხედავად იმისა, რომ ნიშურია, საკმაოდ ძვირადღირებული პროდუქტია და რა თქმა უნდა ბალნეოლოგია, ეს ადამიანები ერთის მხრივ უფრო დიდი ხნით ჩამოდიან და კმაყოფილების შემდეგ ისინი ბრუნდებიან მეორე წელსაც. ძალიან დიდი მადლობა ქეთი. კი ბოლოს კითხა, ვიცი რომ ძალიან ერთ-ერთი თქვენი შემდეგი პროექტი ეხება სამცხე-ჯავახეთს, საკმაოდ საინტერესო პროექტია და სანამ დეტალურად გავიცნოთ, იქნება ესეც დავაანონსოთ. მოკლედ გეტყვით, ჯერ ამ თემაზე რისთვისაც დღეს ვართ აქ მოწვეული, ისეთივე ტური, როგორც გქონდა ჩვენ მედია ჟურნალისტებისთვის, ესეთივე იგეგმება უკვე სამცხე-ჯავახეთში და შემდეგ უკვე თუშეთში, ასე რომ ყველა ჟურნალისტს ვეპატიჟებით, რომ შემოგვიერთდნენ ამ ტურში. რაც შეეხება თვითონ ამ ახალ პროექტს, რომელიც დაგეგმილია
გამოცემული გვაქვს ერთად ჩვენ ისევ ეს არის სამცხე-ჯავახეთის მიმართულებით ახალი წიგნი გამოვეცით ძველი მესხური რეცეპტების ნაკრები ესე ვთქვათ რომელიც პირველი იქნება ესეთი ახალი სტილით გამოცემა რომელიც შექმნეს იქაურმა ტურიზმში მოღვაწე ადამიანებმა რომელიც რომელსაც აერთიანებს ჩვენი სამუშაო ჯგუფი მათ ძალიან აქტიურად იმუშავეს იმისთვის რომ ეს წიგნი შემდგარიყო ძალიან კარგმა ფოტოგრაფებმა დიზაინერებმა მე ვფიქრობ ძალიან კარგი წიგნი გამოგვივა და ვფიქრობ კიდევ ერთხელ უფრო დიდ პოპულარიზაციას მოუტანს სამცხე-ჯავახეთის კუთხეს კერძოდ გასტრონომიის კუთხით და უფრო ახალი კუთხით დავინახავთ გასტრონომიას ამ რეგიონის რაც მე მგონი რომ ძალიან საინტერესო იქნება პრინციპში ვიცნობ ადგილობრივ სამუშაო ჯგუფის წევრებს დარწმუნებული ძალიან წარმატებული პროექტი გამოვიდა საინტერესო წარმატებულ ტურისტულ სეზონს გისურვებ ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის და მე ვემშვიდობები მაყურებელ შემდეგი ტურიზმის რუბრიკამდე მადლობა სტუმრობისათვის, საინტერესო საუბრისთვის და ველოდებით განახლებულ სტატისტიკას ტურიზმის ადმინისტრაციისგან, რომელსაც რა თქმა უნდა ბიომჯის მკითხველი დაუყოვნებლივ ნახავს, როგორი სიახლეები გვაქვს და როგორი არის ტენდენცია რა მიმართულებით და საიდან სტუმრობენ უმეტესად ტურისტები საქართველოში ამ წლის ბოლო თვის განმავლობაში. მოკლედ, საინტერესო ამბები გველოდება დღეს განმავლობაში ბიომჯის მაყურებლებსა და მკითხველებს. არც საქმიანი დილა იტოვებს საინტერესო ინფორმაციებს თქვენთვის. რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით სტუმართან ერთად. ტებულის მინდელის სახელობის შახტში უსაფრთხოების ახალი სისტემა დაინერგა, რომელიც სამ ძირითად კომპონენტს მოიცავს: მავნე და ფეთქებად საშიში აირების კონცენტრაციის კონტროლი, პერსონალის გადაადგილების დეტექციის მონიტორინგი, შახტში მიმდინარე პროცესების მართვის დისპეჩერიზაცია. რა შეცვლის საკნახშირი GIG ჯგუფის ტებულის შახტში დასაქმებულთა სამუშაო პროცესში ეს ახალი სისტემები ლევან ვებხვაძე გვეტყვის უფრო დეტალურად. საქართველოს ინდუსტრიული ჯგუფის გენერალური დირექტორის მრჩევლოს მასპინძლობს სტუდიაში. მოგესალმებით. მადლობა. სტუმრობისათვის ჩამონათვალი ცოტა უცხო ბევრ სიტყვას იცავდა, მაგრამ ნამაშიც ჩამონათვალამდე ერთი თემა რომ მოვილიოთ, მინდა GIG იყო ძალიან აქტიურ კონსულტაციებში სახელმწიფოსთან და მე ვიცი მთელი იმ საკმაოდ რთული ვითარების შემდეგ განიხილავდა და ეს არ იყო იოლი გადაწყვეტილება, მაგრამ არც ემოციური იყო, რომ საერთოდ შახტები გაჩერებული იყო. ამაზე ბატონ ზურაბ გელენიძის არაერთი კომენტარიც არსებობს, მე ვიცი დამფუძნებლის პოზიციაც ბატონ ლევან ამ წუთში სტატუსი რა აქვს თქვენს საუბარს სახელმწიფოსთან და მე უკვე გადავიდეთ იმ სისტემაზე, რომელიც მიუხედავად ნებისმიერი გადაწყვეტილებისა თქვენ მაინც უზრუნველყავით. დიდი მადლობა მოწვევისთვის პირველ რიგში გიორგი. ძალიან საინტერესო საკითხი შეეხე. ბუნებრივია რომ ამ შემთხვევაში ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ ეს არის ძალიან სარისკო ბიზნესი და ამ შემთხვევაში საუბრობთ იმაზე, რომ ყველა რისკების, რომელიც არსებობს შახტში, სამწუხაროდ გამორიცხვა, მათ შორის არის ადამიანური ფაქტორი, მათ შორის არის ფაქტორები, რომელიც უკავშირდება ბუნებრივ კატაკლიზმებს და მოვლენებს, ყველა ამ, თქვათ, კომპონენტის გამორიცხვა ნოლამდე დაყვანა შეუძლებელია, მუდმივად იქნება რაღაც, შეიძლება ჩვენ შეგვიძლია რაღაცა დეტექტორები დავაყენოთ, სენსორები დავაყენოთ, რაღაც გავაუმჯობესოთ, მაგრამ 0.0 რაღაცა პროცენტი რისკი მაინც იქნება, ეს ნიშნავს, რომ რაღაცა 10 წელიწადში ერთხელ, ან 20 წელიწადში ერთხელ მაინც შეიძლება ალბათობა არსებობს იმის, რომ შეიძლება რაღაცა მოხდეს, ხო? ამიტომ თუ კი ესეთი რისკები, მაღალი რისკიანი, ასე ვთქვათ, ბიზნესია და მეორეს მხრივ კავშირდება ეს ბიზნესი იმას, რომ ბოლო რამოდენიმე წელია ნახშირის კონიუნქტურა, ნახშირის ბაზარზე კონიუნქტურა არის საკმაოდ ნეგატიური, ასე ვთქვათ, ამ ბიზნესში მოღვაწე კომპანიებისთვის, იმიტომ რომ იცით, რომ სოფლიო ბაზარზე ახალი, ასე ვთქვათ, პოლიტიკა, ახალი, ასე ვთქვათ, მიდგომა არსებობს ნახშირის მიმართ, იმის გამო, რომ ეს არის ერთ-ერთი ნახშიროჟანგის, ასე ვთქვათ, ემისიების ერთ-ერთი წყარო და შეთანხმდა ევროპაში ძირითადად ეს და არა აზიაში, ევროპული ნაწილი შეთანხმდა, რომ მოხდეს ნელ-ნელა ნახშირის, ასე ვთქვათ, მოპოვების შემცირება და მისი მოხმარების შემცირება. ბუნებრივია, როცა მოხმარების შემცირებაზეა ლაპარაკი, იქ ფასი ეცემა და ამ შემთხვევაში ძალიან ხშირად ხდება ისეთი სიტუაცია, რომ გასაყიდი ფასი ბაზარზე არსებული გასაყიდი ფასი ბევრად ნაკლებია იმ თვითღირებულებაზე და იმ თქვა დახარჯულას თქვა ინვესტიციებზე, რომელიც ამ ბიზნესში ხდება. შესაბამისად, ჩვენ გვაქვს სიტუაცია, რომ როდესაც ბოლო რამოდენიმე წელია კომპანია კუმულაციურ ზარალზე მუშაობს და ბუნებრივია დადგა საკითხი, რომ ერთის მხრივ თუ კი კომპანიას აქვს ზარალი და მეორეს მხრივ თუ კი არსებობს ეს მაღალი რისკები, მაშინ ხوارჯობია, რომ ეს საკითხი განვიხილოთ ასე, რომ
ლიცენზია ჩვენ გამოვთქვით მზადყოფნა, რომ თუ იქნება ეს სახელმწიფოს მხრიდან პოზიცია, ჩვენ მზად ვიქნებით, რომ ეს ლიცენზია ჩავაბაროთ. არ მეორე მიდგომა შეიძლება იყოს, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში აქ არის დასაქმებული 1500 ადამიანი, საბოლოო ჯამში რეგიონი არის თავიდან ბოლომდე დამოკიდებული ამ ასე ვთქვათ საწარმოს მუშაობაზე, იმიტომ რომ 16 მილიონი ლარამდე ხელფასების სახით რიგდება, მაშინ როცა ტყიბულის ბიუჯეტი არის 7 მილიონი და აქედანაც მე-13 სწორედ საქნახშირის შენატანია. ამ სოციალური ფაქტორების გათვალისწინებით, მაშინ ჩვენ თქვით, რომ მაშინ ვითანამშრომლობთ იმისათვის, რომ აი ეს პრობლემები ნაწილობრივ მაინც ერთობლივად მოვაგვაროთ და ეხლა ეს პროცესი მიმდინარეობს, ანუ ჯერჯერობით კონკრეტული შედეგი არ არის, მაგრამ ჩვენ ხედავთ, რომ მთავრობისგან არის გაგება, არის დამოკიდებულება ესეთი, რომ ისინი კარგად ხვდებიან, რომ ამ სოციალურ პროექტში პირდაპირ რო უწოდოთ რა, ბიზნესის დატოვება, მარტო დატოვება იქნება არასწორი და ამ შემთხვევაში ჩვენ სწორედ ერთად ეხლა ვეძებთ გამოსავალს ამ სიტუაციიდან, რომ ეს საწარმო არ გაჩერდეს და 1500 ადამიანს არ ბუნებრივია იცით, რომ ახლა მთავრობაში ცვლილებებია და ამ ცვლილებებს გარკვეული გავლენა აქვს, იმიტომ რომ ცვლილებები ხდება, გარკვეული პერიოდი ხდება მოლოდინის რეჟიმში გადავდივარ და ველოდებით ხალხთან გადაწყვეტილება ვერ შემოლევან. არა, მე მასე ვერ დაგითანხმები გიორგი, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში იყო სამხრეთი კომისიის შეხვედრა, იყო მთავრობის მიმართვა იგივე შრომის საერთაშორისო ინსპექციისთვის და შეთავაზება, რომ მათი მხრიდანაც მესამე მხარის მიერ ჩამოსულიყვნენ და მათ შეეფასებინა და შეფასების მიზანი უნდა ყოფილიყო ზოგადად რამდენად შეიძლება, რომ მესამე მხარის დასკვნა ქონოდა და რამდენად შეიძლება ამ შახტებში საქმიანობის გაგრძელება გამომდინარე იმ სპეციფიკიდან, რაც ამ შახტებს აქვს და ბუნებრივია რა ხამთავრობა ამ კუთხით ჩაერთო ძალიან აქტიურად, ჩვენთვის ძალიან ყველა ეს შეთავაზება და ეს ასე ვთქვათ სერვისის მესამე მხარის მიერ ჩატარებული სერვისი, ანუ შეფასება იქნება ძალიან მნიშვნელოვანი იმისათვის, რომ საბოლოო ჯამში გადავწყვიტოთ რა გავაკეთოთ. სამხრივი კომისიის ფარგლებში თუ რამდენიც არის იხრება სიტუაცია იმისკენ, რომ საქნახშირი დარჩეს კუმულატიურად ზარალზე ჯერჯერობით ბაზრის კონjunქტურიდან გამომდინარე, თუმცა მე ვერ ხედავ პერსპექტივას დიდად ნახშირის ზოგადად ბაზრის. არა, პერსპექტივა უკავშირდება თხოსადგურის მშენებლობას, რაზეც ახლა მუშაობდა. ამ კუთხით არის ეს იყო ერთადერთი, რის გამოც ჩვენ თავს სახელმწიფომ არ მოგცეთ ლიცენზია იმუშაოს საქნახშირმა. აქეთკენ მიდის უფრო საქმე, მე მგონი. ანუ ლიცენზია ჩააბაროთ. არა, თქვენი შეთავაზება ხო იყო ეს მაღალი რისკებიდან? არა, ამ შემთხვევაში საუბარია იმაზე, რომ მოდი ასე ვთქვათ, რომ პირდაპირ არც არავინ არ გეუბნება ჩააბარე, ან არც გეუბნება არ ჩააბარე. ამ შემთხვევაში სახელმწიფომ შემოგთავაზა მათი მხრიდან ამ ეს სერვისი, რომ შევაგასოთ ეს შახტები და ამის მერე უკვე დავსხდით და ვიფიქროთ რა გავაკეთოთ. ჩააბაროთ ლიცენზია, არ ჩააბაროთ, გავაჩეროთ საწარმო, რა ფორმით გაგრძელდეს საქმიანობა და ამ შემდეგ. თუმცა მანამ ჩვენ სანამ ეს საკითხები გადაწყდება, ბუნებრივია ჩვენი დღის რიგი გვაქვს და ვაგრძელებთ მუშაობას და ეს მუშაობა ერთ-ერთი არის სწორედ ის თემა, რის გამოც მოგიწვიეთ, ლევან. და როდის დაიწყო ხო ეს უსაფრთხოების სისტემები, აი მე ერთ-ერთ სატელევიზიო ასე ვთქვათ ჩართვის დროს ვთქვი, რომ ნებისმიერი ესეთი სისტემის დამონტაჟება ეს არ არის აი უცებ თქვა და ხვალ დააყენა, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში საჭიროა ჯერ შესაბამისი შეფასება იმისა, რომელი სისტემა, იმიტომ რომ სისტემები ძალიან ბევრია, იქნება რომელიც ჩვენთან კარგად იმუშავებს. მერე უნდა კონკრეტული კომპანიასთან ასე ვთქვათ მოლაპარაკებების კომპანიებთან რამოდენიმესთან მერე მათ უნდა დავალოდოთ შემოთავაზებების გაკეთება, ამას დრო ჭირდება. ამ შემოთავაზების მერე ის ადამიანები უნდა ავირჩიოთ, რომ ამ კომპანიებიდან ერთ-ერთი უნდა ავირჩიოთ, რომელიც იმუშავებს. ამის მერე, რომელსაც ჩვენ ავირჩიოთ და შეთანხმდებით, ის უნდა ჩამოვიდეს ადგილზე კიდე ერთხელ ის სპეციფიკა იმას ქნას, უფრო დეტალურად შეისწავლოს და თავისი მოარგოს. ხო, სისტემა მოარგოს. მერე წავიდეს ჩამოიტანოს გარკვეული პერიოდის მერე ის სისტემა, რომელიც ჩვენზე უკვე მორგებულია და დაამონტაჟოს. ამ დამონტაჟების მერე, მონტაჟის პერიოდის მერე ამას ჭირდება სწავლება კონკრეტულ ადამიანებზე, იმიტომ რომ ეს ახალი სისტემაა და ეს უნდა ასე ვთქვათ, ადამიანებს უნდა ვასწავლოთ რა და როგორ აკეთონ და ამის მერე ეშვება. ეს დაახლოებით 2 წელზე, მოდი პირდაპირ ვთქვათ, რომ 2 წელზე მეტია ეს პროცესი მიდის უკვე შერჩევის სრული პროცესი, ან მთელი ჯაჭვი პროცესის გრძელდება 2 წელზე მეტია და დღეს ჩანაცვლებული სისტემაა თუ სრულად ახალია. ესეთ სისტემა ტყიბულში არ იდგა. იმიტომ რომ თავის დროზე ეს და მდგომარეობს მისი ფუნქცია რეალურად, ანუ რის განიცავს? რის განიცავს გეტყვით, ბევრ საფრთხესთან ერთად, რომელიც ჩვენ ასე ვთქვათ, შახტებში არსებობს, არის კიდევ
დამატებით ის რომ ჩვენი შახტები არის მაღალი მეთანის შემცველობის, ასე ვთქვათ, ნახშირის მატარებელი შახტები, ანუ სადაც ტონაზე 15 კუბომეტრზე მეტი მეთანია. გარდა ამისა, ჩვენ შახტებში გოგირდის შემცველობის გამო არის მაღალი საფრთხეები თვითაალების, ანუ და ამ თვითაალებას აქვს ძალიან ცუდი თვისება, რომ ეს ინკუბაციის პერიოდი შეიძლება 4 კვირიდან, რა ვიცი, რამოდენიმე კვირას გრძელდებოდეს და ის ეღვიოდეს შიგნით, რომ ვერ იგებდე, რომ ვთქვათ, პროცესი დაიწყო. თუმცა ერთი კარგი რაც შეიძლება ვთქვათ, არის ის, რომ ის გამოყოფს ამ ხუთავაერს CO-ს და ამ CO-ს შენ ხვდები, რომ ეს პროცესი მიდის. აი ეს დეტექტორი ადგენს როგორც აი ამ ნახშირბადის მონოქსიდის, ასე ვთქვათ, კონცენტრაციას ჰაერში, ადგენს მეთანის კონცენტრაციას, ადგენს ზოგადად ჰაერის გადაადგილებას, სიჩქარეს და ასე შემდეგ და ეს ყველაფერი ჩვენ საშუალებას გავძლევთ ადრეულ ეტაპზე მოვახდინოთ პრევენცია თუ კი რაიმე ტიპის საფრთხე არსებობს. ამ კუთხის პრევენციის გარდა ჩვენ წინა, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული ავტომატურად რამე ადამიანური რესურსი ჭირდება მის მართლობას. უბრალოდ შემოწმებისთვის ჭირდება. არა, იქ არის ავტომატური სისტემა, რომელიც რაღაცა პროცენტზე ზემოთ როგორც კი მიაღწევს დეტექცია, ის განგაშის სიგნალს ჩართავს და იქ უკვე ვალდებულება არის ყველა უნდა დატოვოს შახტა კონკრეტულ, ასე ვთქვათ, ადგილებიდან, სადაც ეს საფრთხეები არსებობს. გარდა ამისა, ამ შემთხვევაში კიდევ ერთი დამატებითი კარგი დისპეჩერიზაციაზე როცა იყო საუბარი, არის ის, რომ ყველა მეშახტეს აქვს, ყველა მეშახტე აჭურვილია ინდივიდუალური, ასე ვთქვათ, სენსორებით, რომელიც იძლევა ზუსტ ინფორმაციას ეს ადამიანი სად არის კონკრეტულად შახტაში, იმისათვის რომ ვიცოდეთ ეს გადაადგილების დროს ეს ერთი მხრივ პრევენციას აკეთებს, რომ ჩვენ ვხედავთ, რომ ეს ადამიანი კონკრეტულ იმ უბანზეა, სადაც ის უნდა იყოს და მეორე მხრივ საშუალებას გვაძლევს უნიფორმაზეა ეს. კი, და ეს საშუალებას გვაძლევს იმისა, რომ იმ ადამიანისგან თუ რაიმე ტიპის ის ხედავს, რომ საფრთხეა, მიიღოთ სიგნალი იმისა, რომ მას დახმარება ჭირდება და ამ შემთხვევაში ეს ამოქმედა ლევან უკვე. კი, ეს უკვე ამოქმედა, წინა კვირაში უკვე ჩვენ მივიწვიეს სახელმწიფო უწყების წარმომადგენლები იყვნენ ტექნიკური ზედამხედველობიდან, იყვნენ წიაღის ეროვნული სააგენტოდან, ყველა ის შრომის საფრთხეების, ასე ვთქვათ, ინსპექციიდან და ამ შემდეგ, ანუ ყველა ის ინსტიტუტი, რომელსაც ეხება და ჩვენ მათ ეს წარუდგინეთ კიდევ ერთხელ, ვაჩვენეთ და მე მგონი ისინიც დარწმუნდნენ, რომ პრაქტიკულად ახალ ეტაპზე გადავიდა უსაფრთხოების სისტემა. გეგმაში რა გაგვჭირდა? უსაფრთხოების კუთხით თუ განვითარების კუთხით? თუ განვითარება, ხო, განვითარება ჩვენ ვხედავთ, რომ თუ კი ჩვენ ვივდივართ და ეს უკვე შეთანხმებულია რამოდენიმე წლის წინ, რომ თქოსადგურს ვაშენებთ, ნიშნავთ, რომ ტყიბულში უნდა არათუ შემცირდეს წარმოება, არამედ უნდა გაიზარდოს, იმიტომ რომ სახელმწიფომ თავის დროზე მიიღო გადაწყვეტილება, გამომდინარე იქიდან, რომ ნახშირი არის ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, ადგილობრივი წიაღისეული საწვავი, fossil fuels რო ეძახიან, იმის გამო, რომ ჩვენი საბაზისო ელექტროენერგიის წარმოება იმპორტირებულ გაზზეა და ამ შემთხვევაში ადგილობრივი ნედლეული წარმოება პრინციპულად უსაფრთხოებას გაზრდის. იმის გამო, რომ ადგილზე დასაქმება გაიზარდოს და რეგიონისთვის ეკონომიკური ეფექტი იყოს, აშენდეს თქოსადგური, რომელიც მიბული იქნება სწორედაც ტყიბულის ნახშირზე და არა სხვა ნახშირზე. ამ შემთხვევაში არის გარანტირებული შესყიდვის შეთანხმება, რომელიც მიხედვითაც მხოლოდ ტყიბულის ნახშირზე გამომუშავებული ელექტროენერგიის შეისყიდის და გადაიხდის კონკრეტულ საფასურს სახელმწიფო. შესაბამისად, ჩვენ თუ ამ კუთხით მივდივართ, მაშინ ტყიბულში უნდა გაორმაგდეს ნახშირის წარმოება და ამ შემთხვევაში ჩვენ სწორედ ვმუშაობთ იმაზე, რომ ახალი ტექნოლოგიური მიდგომები ვიპოვოთ, ნახოთ იმისათვის, რომ ის სირთულეები დამატებით, რაც ჩვენ, ასე ვთქვათ, მე წეგან თქვი ხო გოგირდი, მაღალი შემცველობა, თქვი მეთანის შემცველობა, გარდა ამისა პრობლემა ის არის, ჩვენი ფენები არის დახრილი, 45-50 გრადუსიანი და ამ დახრილობის გამო იქ ძალიან რთულია მექანიზაციით თვითონ ნახშირის მოპოვება. ჩვენ თვითონ ფუჩქანებში გვირაბის გაყვანის კუთხით ეს პრობლემა მოხსენით და ამით გავზარდებს უსაფრთხოება, როცა ეს სპეციალური უზარმაზარი მანქანა ჩამოვიყვანეთ, რომელსაც ეს გვირავები გაღავს, თუმცა უშუალოდ ნახშირთან მუშაობის დროს მექანიზაციის გამოყენება ძალიან რთულია, იმიტომ რომ ესეთი ტიპის შახტები ბუნებაში, აი მსოფლიოში არ არსებობს, რომ იმის ანალოგით ავიღოთ და ვიმუშაოთ. სწორედაც ახლა საერთაშორისო, თქვა, პარტნიორებთან ერთად, რამოდენიმე კომპანიასთან ერთად ვთილობთ ესეთი, ასე ვთქვათ, როგორ თქვა, ამონახსნი, აი ამ პრობლემის მოუძებნოთ იმისათვის, რომ პრინციპულად ახალ ეტაპზე გადავიდეს ნახშირის წარმოება და დასაქმებაც გაიზარდოს ბუნებრივია. დიდი მადლობა, ველოდებით თქვენგან სიახლეებს.
კომისიის იმსახურებო კომისიის სხვა წევრებისგანაც წარმატებები GIG ჯგუფს, ლეონ აფხაძე საქართველოს ინდუსტრიული ჯგუფის გენერალური დირექტორის შევარდება ჩვენთან ერთად. ეხლა ამინდის შედარებით გრძელვადიანი პროგნოზი იქნება თქვენთვის საკმაოდ საინტერესო და ჩვენთვის სასარგებლო რო სტუმარი გავაცილოთ. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამჯერად მსოფლიოს უმსხვილეს ოფშორულ ზონებზე შევაჩერებთ თქვენს ყურადღებას. 2018 წლის მონაცემების თანახმად მოგიყვებით იმ ქვეყნების შესახებ, სადაც ყველაზე მეტი ფული ტრიალებს, რომელი ქვეყნები იზიდავს ყველაზე მეტ ინვესტორს. ანუ საუბარია სხვადასხვა მიზეზებზე, შედეგებზე და ანგარიშებზე. ამ თემაზე ჩემთვის გამორჩეული წყვილი, როგორც წეგან ჩვენ სტუმარს მეუნებოდი BMG-ს ახალი და ძალიან აქტიური თაობა, მაგრამ არც უკვე საკმაოდ გამოცდილი. ანუკა ჯოხაძე და მარიამ ადამია წარმოგვიდგენენ. თავარია მარიამ ადამიამ ამ დღეებში პირდაპირ სტუდიაში არ იმშობიაროს. დანარჩენს რას დავეძებ და ეს baby boom BMG-ი, რომელიც ჯერ კიდევ წლის დასაწყისში დავაანონსეთ. აქ არ შედგეს, თუმცა ამისთვისაც მზად არის BMG და ზოვრეთის პირველი ნომერი წარმატებული ეთერი. მადლობა რომ მარიამი უკვე მეორეჯერ გვიერთდება დღევანდელ ეთერში. ანუკასაც მივესალმებ. კიდევ ერთხელ დილა მშვიდობის. წარმატებული ეთერი გისმენთ. Global Management Consulting-მა მსოფლიოს უმსხვილესი ოფშორების რეიტინგი გამოაქვეყნა კვლევა 2017 წლის მონაცემებს ეფუძნება და შედეგად ირკვევა, რომ სიაში მოწინავე პოზიციებს შვეიცარია იკავებს, რომელიც უცხოურ კაპიტალს უპირველეს ყოვლისა საბანკო საიდუმლოებების წყალობით იზიდავს. საბანკო სექტორი კი ქვეყნის მთლიანი შიდა პროდუქტის 9%-ში ადგენს, რაც შეეხება ოფშორულ კაპიტალს, ის ჯამში 2.3 ტრილიონი ამერიკული დოლარია. რიგით მეორე ქვეყანა ჰონკონგია, რომელიც რეალურად არ არის ოფშორული ზონა. ეს არის თავისუფალი პორტი, სადაც არ იბეგრება იმპორტი და არ არსებობს დამატებითი ღირებულების გადასახადი. შედეგად კი ოფშორული კაპიტალი ქვეყანაში 1.1 ტრილიონ ამერიკულ დოლარს აჭარბებს. ჰონკონგი ფინანსებისა და საერთაშორისო ვაჭრობის ერთ-ერთ მნიშვნელოვან ცენტრადაც ითვლება. სამეულში სინგაპურიც მოხვდა რეიტინგის მიხედვით, რომელიც ინვესტორებისათვის დაბალი საგადასახადო განაკვეთების გამო საკმაოდ მიმზიდველია, ხოლო თავად ქვეყნისთვის მნიშვნელოვან როლს ტრანსნაციონალური კორპორაციები თამაშობს. სინგაპურის საერთო ჯამში გადასახადების 5 ტიპს აერთიანებს, რომელთაგან ერთი მოგების გადასახადია, ხოლო ერთ-ერთი სახელფასო. საერთო ჯამში გადასახადების საერთო მოცულობა ქვეყანაში 27.1%-ს უტოლდება. ეკონომიკა ერთ-ერთი ყველაზე თავისუფალია კორუფციისაგან მთელი მსოფლიოს მასშტაბით და ასევე
შენარჩუნებულია სტაბილური ფასები, ხოლო რაც შეეხება მთლიან შიდა პროდუქტს ერთსულ მოსახლეზე ის ამ კუთხითაც ლიდერია. სინგაპურს 0.7 ტრილიონი ამერიკული დოლარის ოფშორული კაპიტალით ამერიკის შეერთებული შტატები მოსდევს, სადაც არ არსებობს ოფშორული ზონები და თავად ტერმინი ოფშორი არ ფიგურირებს არც ფედერალურ და არც ცალკეული შტატების დონეზე. თუმცა მიუხედავად ამისა, ამერიკაში ბიზნესისა და საგადასახადო კანონმდებლობის გარკვეული ნორმები იძლევა საშუალებას ითქვას, რომ აქ საგადასახადო სამოთხეა ინვესტორებისთვის. საგადასახადო სამოთხე არის ასევე კიდევ ერთ ქვეყანაში, მეხუთე ადგილს ნორმანდიის კუნძულები და მენის კუნძული იკავებს, რომელიც ევროპაში ერთ-ერთ უდიდეს ოფშორულ ზონად მიიჩნევა. მენის კუნძული მსოფლიოში ერთ-ერთი სტაბილური სახელმწიფოა როგორც პოლიტიკურად, ისე ეკონომიკურად. ხელისუფლება ცდილობს შექმნეს ყველაზე ხელსაყრელი პირობები ბიზნესისათვის, ხოლო საერთაშორისო ფინანსური გამჭვირვალობის წესების დაცვა აქ აუცილებელია. 2006 წლიდან აქ არ არსებობს კორპორატიული საგადასახადო და მოგების გადასახადი, ანუ კუნძულზე მოგების გადასახადის გადახდა არ არის საჭირო. ხოლო რაც შეეხება საშემოსავლო გადასახადს, ის 10%-დან 20%-მდეა გაზრდილი. მენის კუნძულების ოფშორული კაპიტალი ჯამში 0.3 ტრილიონი ამერიკული დოლარია. რეიტინგში 0.5 ტრილიონი ამერიკული დოლარის ოფშორული კაპიტალით არაბთა გაერთიანებული საემიროებით სახელდება, სადაც გადასახადებისგან სრული გათავისუფლების გარდა მრავალი სახის ინფრასტრუქტურა და მომსახურებაა განვითარებული საერთაშორისო ბიზნესის სამართავად, რა თქმა უნდა. კიდევ ერთ უდიდეს ქვეყანაზე უნდა გამოვახვილოთ ყურადღება ლუქსემბურგზე, სადაც ხელსაყრელი პირობებისა და ოფშორული ზონის გამო ტერიტორიაზე მსოფლიოში ყველაზე მეტი, ანუ დაახლოებით 1000-ზე მეტი საინვესტიციო ფონდი და 200-ზე მეტი ბანკია განთავსებული. ლუქსემბურგში ოფშორული კაპიტალი 0.3 ტრილიონი ამერიკული დოლარია. კიდევ ერთი უმსხვილესი ქვეყანა დიდი ბრიტანეთია, რომელიც არ ითვლება ოფშორულ ზონად, თუმცა ეროვნული კანონმდებლობა უზრუნველყოფს კორპორატიული და საგადასახადო დაგეგმარების მოსახერხებელ ინსტრუმენტებს. ამიტომაც ბრიტანეთში კომპანიის რეგისტრირება ხელს უწყობს ბიზნესის ეფექტიანობის გადასახადების თვალსაზრისით. ოფშორული კაპიტალი კი ქვეყანაში ჯამში 0.3 ტრილიონი ამერიკული დოლარია. ასევე 0.2 ტრილიონი ამერიკული დოლარის ოფშორული კაპიტალით სიაში სახელდება მონაკოც, სადაც გარანტირებული საბანკო საიდუმლოებებისა და დაბალი გადასახადების წყალობით მილიარდობით დოლარს იზიდავს საზღვარგარეთიდან. რეიტინგი კი ბაჰრეინის სრულდება, ანუ ათეული, სადაც უცხო ქვეყნის მოქალაქეებს საშუალება ეძლევათ გახსნან საკუთარი ოფისები და იყვნენ მათი 100%-იანი მფლობელები. ასევე არ არსებობს აქ ადგილობრივ ბაზარზე ვაჭრობის შეზღუდვა და გასათვალისწინებელია ისიც, რომ ბიზნესის შექმნისას აუცილებელია ბანკის ამონაწილისა და პროფესიული გამოცდილების შესახებ დოკუმენტაციის წარდგენა. შედეგად კი ქვეყანაში ოფშორული კაპიტალი 0.2 მილიარდი ამერიკული დოლარია, ხოლო წლიური ზრდის ტემპი 5%-ში ადგენს. მეც მგონია, რომ გარდა იმისა, რომ აუცილებლად უნდა გააკეთოთ ამასთან დაკავშირებით და ცხადია, რამდენიმე წუთში იქნება სტატია BMG-ზე ამ თემასთან დაკავშირებით, მარიამ, ანუ კი ფიქრობ, რომ ეს რაღაცა ერთგვარ Forbes-ის ვიდეო სტილის რომ მიიღოს, რომელსაც ანასთან ერთად ვაკეთებთ, არ იქნება ურიგო. იმიტომ რომ ძალიან საინტერესო ინფორმაციაა, სად ილექება ძირითადად არადეკლარირებული თანხები ძლიერთა ამას სოფლისა და ოღონდ სოფელი ამ შემთხვევაში მთელი სოფლიოა და არა მხოლოდ სხვა უფრო ნაკლები მასშტაბის გეოგრაფიები. მადლობა. ჩვენ ვინაცვლებთ შემდეგ თემაზე წარმოების დაწყებიდან 5 წლის იუბილეზე, დიახ, ASE იუბილესთან დაკავშირებით გადაწყვეტეს ერთთვიანი ოფშორების გარეშე. საქართველოში წარმოებული პროდუქტი და თანაც 5 წლიანი იუბილეთი, სადაც სხვათა შორის ერთთვიანი პაუზა იყო. პროფილაქტიკური ვეტერინარული ღონისძიებების შემდეგ ბიუბიუს ახალი ხორცი უკვე წარმოებას აახლებს ივლისში. კომპანიამ წარმოების ხანდაზმულობიდან გამომდინარე ვეტერინარულ სანიტარული მიზნებით ივნისში ფერმების ეტაპობრივი სანაცია განახორციელა სანიტარული კუთხით და ამ კვირიდან უკვე ცოცხალი ხორცის ყოველდღიური მიწოდება განახლდება. უფრო მეტად საიუბილეო ნოტაზე პრინციპში მასპინძლობთ ბატონ რევას ვაშიკიძე ჩირინეს დამფუძნებელია. ესე გადავწყვიტეთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ზარი მიმოწერა იყო ბიუბიუს ხორცთან დაკავშირებით, რა ხდება, როგორ ხდება. რატო გააქვთ აზერბაიჯანში და რატო არ ტოვებენ არაფერს საქართველოში? ნუ რეალურად რამდენჯერმე მიზეზი გადმოვეცით. თან ბატონი რეზო რამდენიმე დღის წინ დაითანხმა საქმის კურსმა, სხვა თემაზე იყო მოსული და დღეს როგორც იქნა თავისშობლიურ წარმოებაზე გაგვესაუბრება და მადლობა მას რომ არის ჩვენთან ერთად. დილამშვიდობის. ბატონ რეზო, რას ნიშნავს ეს გეგმიური სანაცია ზოგადად წარმოებაში? ანუ რისი თქმა მინდა რა სიხშირით უნდა ხდებოდეს, საწარმოს ხანდაზმულობიდან გამომდინარე ხდება ეს ყველაფერი, თუ რეალურად რეალურ ბიზნესში როგორ არის? თუ და ფუნდამენტიდან მოვიყვებით,
ჩვენ დაახლოებით 2010 წელს დავიწყეთ კომპლექსის მშენებლობა 2010 წელს და 2013 წლის ივნისში გამოვედით ბაზარზე გამოვედით და ჩვენ ძირითადად ქონდა დაგეგმილი 3 კომპლექსის აშენება და უნდა 2018 წელს უნდა გამთავრებინა ყველაფერი. ოკეი. ხო. ეს იყო ჩვენი გეგმა, ჩვენ ამაშენებთ ერთი კომპლექსი და მეორე და მესამე კომპლექსი ეხლა დავიწყეთ მშენებლობა და 2020 წლის მარტში ჩადგება ფლოპში. ანუ უკვე სრული და ჩვენსაც სრულად ჩადგებით, ჩვენ არ გვექნება აი ესეთი წყვეტა რაც ეხლა მოხდა. გამომდინარე იქიდან რომ 5 წლის განმავლობაში ჩვენ დღე და ღამე, შაბათი და კვირა, ჩვენ წყვეტა არ გვქვა, ეს იზრდებოდა, მუშავდებოდა და ჩვენ გამომდინარე ზაფხულში მაინც შედარებით შემცირებული არის მოხმარება, თან ემთხვეოდა კიდევ მარხვას. მარხვის პერიოდია. მარხვის პერიოდია, ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ მოგვეხდინა კარდინალური დასუფთავება, გაწმენდები, იქ წყლის არხების, კანალიზაციით და ბევრი რაღაც ისეთი. ამ პერიოდით იზარგებლეთ. ამ პერიოდით იზარგებლეთ და 10 რიცხვიდან, აი უკვე 10 რიცხვიდან ჩვენი პროდუქცია უკვე გამოვა და 2-3 დღეში მთელ საქართველოს დაფარვა. და ისევ იქნება შესაძლებელი ცოცხალი ხორცის შეძენა ამ დროის განმავლობაში ისევ გარემო პროდუქციაზე იყოს. ხა ჩვენ ვაგრძელებდით ბაზარს, ბევრმა ესეთი წვიმა წარმოებმა ისარგებლა ამით, რომ ჩვენ ბაზარზე არ ვიყავით და 10 ლარამდე ავიდა. ფასი. არა უშავს ერთ კვირაში დაიკლებს. ერთ კვირაში ხო, რაც ფასიც ჰქონდა ჩვენ ადრე, იგივე ფასით იქნება წარმოდგენილი ბიო. ფასით იქნება წარმოდგენილი და შესაბამისად ჩვენ ახლა დავიწყეთ უკვე მშენებლობა და 2019-ში უკვე დავამთავრებთ ამ მშენებლობას და მარტში უკვე გავეშვებით. ბატონო, რა მაინტერესებს საწარმოო ტერმინოლოგიას მინდა დავუბრუნდე რა, მაინც ძველი წარმოებითი ისინი ჭიამ ღრნის ხოლმე. 2010 წელს დაწყებული მშენებლობა, რომელიც 2013-ში შედის ექსპლუატაციაში, საიმისოდ რომ პროდუქცია რამდენად სწორი ტერმინი არის საწარმოს ხანდაზმულობიდან გამომდინარე, თუ საწარმოო პროცესის ხანდაზმულობა იგულისხმება, საიმისოდ რომ სასანაცვლო პერიოდი დადგეს. არა, სანაციის პერიოდი, როდესაც მთელი კომპლექსი არის, ამას მყიდველი ვერ გებულობს. ცხადია. მისთვის უწყვეტი მიწოდება და დამთავრებულია ყველაფერი და ხარისხი. და ხო, ჩვენ რო გვქონდა მესამე კომპლექსი 2020-ში რაც მთავრდება. რაც 2020-ში დამთავრდა, ამ პროცესს უკვე ვეღარავინ არ იგრძნობს გამომდინარე. ხა მე ის გამიდა, აი თქვა იგივე სანაციის პერიოდში თქვენ რო წარმოვიდგინოთ, ჩვენ ყოველთვიურად ვაწარმოებთ 1200 ტონა კაცვის ხორცს. დაახლოებით აქედან 25-30% ის დარჩენილია, რომელსაც ჩვენ ვამუშავებთ. ის ხო დღე და ღამე მუშაობს. ეს პროცესი საერთოდ მოითხოვს სანაციას, როცა დიდი კომპლექსი არის, ამას ადამიანი ბაზარზე ვერ შეამს. ჩვენ აი გაყინული პროდუქცია ჩვენ გქონდა და არავის არ შეუმჩნევია. და ნედლი ეს გამოვა უკვე და ჩვენ 2020-დან როდესაც გავშვებით, ამასაც უკვე ვერ შეატყობ. ნედლზე ამ დროისათვის ფაქტია რომ იგრძნეს ეს ერთგვარი ინდიკატორიც აღმოჩნდა ჯამში ბაზარზე მოთხოვნასთან დაკავშირებით, რა ის ინტერესი. ჩემი აზრით გეტყვით ახლა კეთილსინდისიან წარმოებებით საწარმოებს ფასი არ უნდა გაეზარდოთ ლოიალობიდან გამომდინარე. შეეჩვიეთ მომხმარებელი ისე. შეეჩვიეთ ხო და ახლა ისე მოუწევთ დაწევა ის. მე 5 წლის შეჯამებაზეც მინდა კითხოთ, აი იმ პროცესზე, როდესაც რეალურად საწარმოს კიდევ რჩება გავითარების ეტაპები დაგეგმილი იმ გეგმაში, რაც აქვს გაწერილი, ამ 5 წლის თავზე რა შეგიძლიათ თქვათ პროცესმა რა ეტაპის გადალახვა მოახერხა რომელიც საწარმოში? გეტყვით ხა, ჩვენ გეგმა გქონდა დაგეგმილი გამომდინარე ქვეყნის განვითარებიდან. ჩვენ მეგეთქვით უფრო მე მეგონა რა უფრო მეტი ევროპა იქნებოდა საქართველოში ამ წლის განმავლობაში უფრო მეტი ცივილიზაცია იქნებოდა უფრო მეტი სურსათის უზრუნველყოფა იქნებოდა მე გეტყვით ხა ჩვენ სამედიცინო სფერო მიმართული არის აი წამლებზე, მკურნალობაზე და
და არიციან ტიპის ხარჯებზე რა. ხარჯებზე და მე გეტყვით მე დღემდე არ მქონია შეხვედრა არც მინისტრთან არც მინისტრის მოადგილეთან კვების თაობაზე. იმიტომ კვება ცილოვანი საკვების მიიღება რაღაც ეს აუცილებელი არის ნორმალური განვითარებისთვის. დღეს მე გეტყვით ხა შემოდის ну ისეთი საკვები რომელიც ბევრ დაავადებებს იწვევს იგივე ბავშვებში, მოზარდებში და უფრო მეტი ფული ხარჯება მერე ჯანდაცვაში. ეს ერთი სფერო რაც ჩვენ ვერ განსაზღვრეთ. მეორე სფერო რაც ვერ განსაზღვრეთ, ჩვენ არ გვეგონა 2012-დან მოსახლეობა შემცირდებოდა ისე და მცირდება ის ხალხი რომელიც ყველაზე მეტად აქტიურია და უფრო მეტად გადის. და მე გეტყვით ხა ის რაც მონაცემები გამოქვეყნდა, ჩემი აზრით ეს ხალხის ნაკადი უფრო მეტი და მეტი გადის. ეს საკვებზეც გრძნობს ამას. მოხმარებაზე გრძნობს ის ჩვენ ხო ფაქტურად მასიური მოხმარების პროდუქტი არის. ესეც მეორე პრობლემა არის. მესამე ის პრობლემა ის არის, რომ მაგალითად გეტყვით, რომ აი ევროკავშირი ავიღოთ, ხო გვაქვს საწარმო, რომელიც სტანდარტებით ევროკავშირმა ჩვენ რო დავიწყეთ საუბარი და შეთანხმება, რომ ჩვენ გვინდა ჩვენი პროდუქტის შემოტანა ევროკავშირში, განაცხადეს ჩვენო მთელი ქვეყანა უნდა გავხსნათ საქართველოს. უნდა ექვემდებარებდეს იგივე სტანდარტებს, რაც ევროპაში არის. ეს გამოდის, რომ საწარმომ გაუსწრო ქვეყანას. არ გაუსწრო ქვეყანას. მე გეტყვით პრობლემა ის არის, რომ მენტალურად მთავრობა ჩამორჩა განვითარებას. ქვეყანა საქართველოს მე გეტყვით საკმაოდ ისეთი ტალანტური ჭკვიანი ხალხისგან შედგება და თუ იქნება პირობები განვითარდება და დარწმუნებული ვარ ამნიჭიერებას ვერაფერი გააჩერებს. ვერაფერი გააჩერებს. გეთანხმებით აბსოლუტურად და უფრო მეტსაც მე გეტყვით, რომ აი ახალი მთავრობა მოვიდა და 4 პუნქტი წამოაყენა, ხო? ეგ წინა მთავრობა. ეხლა 4-ო? ეხლა 4-ია, ხო და ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემა საქართველოში რაც არის, ეს არის ამ ნაკადის შეჩერება ქვეყნიდან. ერთი ეს ხოლ შესაძლებელი არის ქვეყნის ჩქარი განვითარებით, ინტენსიური განვითარების, ეს რომ ჩვენ განვითარდეთ 4-5%-ით. რომელიც არ ვითარდებით ან არაღას გაუქმებელია. უნდა 10-ზე მეტი 15-მდე უნდა 5-10 წელი განვითარდეთ, რომ მოსახლეობა დაბრუნდეს. ეს აუცილებელი ნაწილია. ხა ჩვენ ასეკვირია 2020-ში ამას დავამთავრეთ ყველაფერს და ხა თუ ქვეყანაში არ დარჩა ხალხი, მაშინ ექსპორტზე გავიდა. ხო და აი ბოლო კითხვა ექსპორტთან დაკავშირებით მქონდა, გულიც რო არ გამისცეს ბარემ. ექსპორტთან დაკავშირებით რა ხდება ჩირინას გეგმები? აზერბაიჯანის ამბავი ვიცი, აზერბაიჯანში ჩვენ უფრო მეტად მოვიდგით ფეხი, იყო ერთი დიდი ხა მეორე კომპანია. მეორე კომპანია. ხო. რომელიც დისტრიბუტორია, ხო? რომელიც პარტნიორი დისტრიბუტორია და გამოცულობაზე ხართ იქ ბატონ რეზო უკვე აზერბაიჯანში? ჩვენ თვეში დაახლოებით 400-450 ტონაზე. ასე აზერბაიჯანელებიც ბიუ-ბიუს მიირთმევენ. და შესაძლებელია ჩვენ მომავალში გავიდეთ. სად? აზერბაიჯანში საწარმო გავხსნათ და მოსახლეობა უფრო იზრდება და ამიტომ ბატონოც არა. მაგრამ აქ 2020-მდე დავამთავროთ, რომ დააღარიბოს. ევაზ ვაშაკიძე, მადლობა მას ჩირინას დამფუძნებელს, ბიუ-ბიუ უბრუნდება ბაზარს ზუსტად ერთ კვირაში, სრულად უწყვეტობაში სანაციის პერიოდი დასრულებულია ქარხანაში და შესაბამისად უკვე შეგიძლიათ იხილოთ იმ მარკეტებში და ქსელებში, რომელშიც კი იყო ადრე წარმოდგენილი, იგივე ფასით და ცხადია, იგივე ხარისხით, რითაც ყოველთვის იყო ეს პროდუქტი გამორჩეული. ჩვენ გავალთ ახლა მოკლე რეკლამაზე და ნინი ლონგურაშვილი მედიცინაში სდის ბედს. რა მოხდება ამ სტუდიაში ზუსტად არ ვიცი, მე ძალიან ინტერესით დავალოდები მის საუბარს ანდრო ზენაძესთან და ალექსანდრე ბოჭორიშვილთან. მაინტერესებდა ყოველთვის ეს თემა და დარწმუნებული ვარ, ადრე თუ გვიან სექტემბრიდან ჩვენ მიუბრუნდებით ცალკე სამედიცინო რუბრიკასაც, თუმცა მანამდე ახალგაზრდა ქართველი ექიმები და მარად ნორჩი ნინი ლონგურაშვილი დაელოდეთ.
როგორც გიორგიმ დაგვიანონსა, ახლა ნინი ლონგურაშვილი უნდა შემოგვიერთდეს სამედიცინო თემით ამ დარგში არსებული სიახლეებით. ნინი, მოგესალმები და მივესალმები შენ სტუმრებს. დილამშვიდობის ანა, მივესალმები ჩვენ მაყურებელსაც. საქმიანი დილას მედიკოსები ანდრო ძნელაძე, ექიმი რადიოლოგი და ალექსანდრე ბოჭორიშვილი, ექიმი უროლოგი სტუმრობენ. იქამდე სანამ სტუმრებთან საუბარს დავიწყებდეთ, მოდი ვნახოთ სიუჟეტი ტექნოლოგიურ სიახლეებსა და მეთოდებზე, რომელიც ჯანმრთელობის სახლს პაციენტების განკურნებისთვის აქვს დანერგილი და შემდეგ უკვე დაგიბრუნდებით. მრავალპროფილიანი კლინიკა ჯანმრთელობის სახლში პროფესიონალიზმით გამორჩეული ექიმები თავის პაციენტებს მუდმივ სიახლეებს თავაზობენ. მრავალწლიანი წარმატებული ფუნქციონირების მანძილზე კლინიკა მოახლესი კომპიუტერებით დაკომპლექტებული ლაბორატორიები შექმნა. მათ შორის ჯანმრთელობის სახლი გარდა სხვა მიღწევებისა, ერთადერთი ადგილია, სადაც პროსტატის ბახრი თერაპია კეთდება. რო წარმოვიდგინოთ, აი ეს ახლა ჩვენ გავაკეთეთ, ეს არის პროსტატის ჯირკვალი. პირობითი პროსტატის ჯირკვალი. როდესაც პროსტატის ჯირკვლის კაფსულა არ არის დარღვეული და სიმსივნე არ არის მაღალი რისკის, ანუ არ არის ძალიან ავი სიმსივნე, ამ დროს პროსტატის ჯირკვალში ხდება აი ესეთი რადიაციული მარცვლების ჩადგმა პროსტატის ჯირკვალში. ეს ყველაფერი ხორციელდება ულტრაბგერის კონტროლით. ეს სიმსივნის მკურნალობა ხანგრძლივი არის და 1 წლის განმავლობაში ეს რადიაციული მარცვლები ამ სიმსივნეს უშუალოდ პროსტატის ჯირკვალში კლავს 1 წლის განმავლობაში დაახლოებით. მრავალპროფილიანი კლინიკა ჯანმრთელობის სახლი 2000 წელს დაარსდა. კლინიკაში პროფესიონალიზმით გამორჩეული ექიმები მუშაობენ. ისინი ნებისმიერ დროს ემსახურებიან მათ, ვისაც სამედიცინო დახმარება სჭირდებათ და ყველა ის სერვისი, რომელსაც კლინიკა თავის პაციენტებს თავაზობს, 24 საათის განმავლობაში მიეწოდებათ. ბრუნდებით ეთერში უკვე სტუმრებთან ერთად ანდრო ძნელაძე, ექიმი რადიოლოგი და ალექსანდრე ბოჭორიშვილი, ექიმი უროლოგი სტუმრობენ. საქმიანი დილას მადლობა. დილით, მე ვიცი რომ მედიკოსების ამდენი ხნით მოძდენა არ არის მთლად კაი საქმე, მაგრამ საკმაოდ მნიშვნელოვან თემაზე უნდა ვისაუბროთ, იმ სიახლეებსა და ახალ მეთოდებზე, რომელიც ჯანმრთელობის სახლს აქვს დანერგილი, იმისთვის რომ პაციენტები განკურნდნენ და ეფექტური შედეგი დავდოთ. რა პირველად დავიწყოთ ბატონო ანდრო, თქვენ რა არის ბრაქთერაპია, უფრო კონკრეტულად და დეტალებით რო განვუმარტოთ მაყურებელს. ბრაქთერაპია არის სიმსივნის რადიაციული მკურნალობის ნაირსახეობა. ბრაქი ნიშნავს მოკლეს. ბრაქთერაპია ნიშნავს მოკლე მანძილიდან, ანუ ახლო მანძილიდან მკურნალობას. პრინციპში ეს არის უშუალოდ ორგანოში მოთავსებული რადიაციის წყაროს მხრიდან განხორციელებული მკურნალობა. ჩვენ ვთქვათ, პროსტატის ბრაქთერაპია ეს არ არის მხოლოდ ერთი ბრაქთერაპია, არსებობს საშვილოსნოს ხელის ბრაქთერაპია, ენდომეტრიუმის ბრაქთერაპია, საყლაბავის ბრაქთერაპია და სხვადასხვა ორგანოების რადიაციული მკურნალობა ასეთი სახით. კონკრეტულად თქვენ გაქვთ ხო აი ამასთან შეხება აი ამ მეთოდთან, რომელიც მხოლოდ ჯანმრთელობის სახლში არის დანერგილი და რომელთაც აი ეს კლინიკა აი ამაყობს აი ამ მეთოდით. რა შემთხვევაში კეთდება აი ეს ოპერაცია ბატონო? პროსტატის ბრაქთერაპია კეთდება პროსტატის კიბოს განკურნების მიზნით, ოღონდ რაღაც დათქმები არსებობს. პროსტატის კიბო არ უნდა იყოს ძალიან შორსწასული, ის არ უნდა იყოს ძალიან აგრესიული და მინდა მეთოდის უპირატესობა არის ის, რომ პაციენტი დიდხანს არ რჩება კლინიკაში, მას არ აკეთდება დიდი ოპერაცია, არ არის რა უპირატესობებზე ჩვენ გუშინს ალექსანდრეც გვესაუბრა, როცა სიუჟეტის დროს კლინიკაში ვიყავით მისულები, კიდევ რა უპირატესობები აქვთ ალექსანდრე, აი ამ თვითონ აპარატს, რომელიც ჯანმრთელობის სახლში არის და აი ამ მეთოდს, როგორც თქვენც აღნიშნეთ, მეორე დღეს უკვე პაციენტ შეუძლია წავიდეს სახლში. დიახ, ანუ ამ მეთოდთან მიმართებაში ვისაუბროთ, ანუ ეს მეთოდი არის გაცილებით უფრო დამზოგველი პაციენტისათვის. პაციენტი კლინიკაში მაქსიმუმ 1 დღე-ღამე ჩერდება. კლინიკიდან გაწერის შემდგომ პაციენტს აღარ უტოვებთ ურეთრალურ კათეტერს, რაც პაციენტისათვის დიდი კომფორტი არის და ხანმოკლეობა და აი ეს არის პაციენტისთვის ძირითადი ერთ-ერთი ძირითადი ბენეფიტი დროსთან მიმართებაში. სხვა დანარჩენი კიდე არსებობს გართულებების ალბათობა, რაც შესაძლებელია იყოს როგორც ბრაქთერაპიის დროს, ასევე სხვა მკურნალობების დროს, ოპერაციული მკურნალობის დროს და ბრაქთერაპიის უპირატესობა არის, რომ პაციენტებს სხვა მკურნალობის მეთოდებისგან განსხვავებით შესაძლებელია შარდის შევკავებლობის
ალბათობა მინიმუმამდეა დასული, პრაქტიკულად არ არის. მადლობა ბატონო ანდრო, თქვენ რომ გითხრათ აი სტატისტიკურად როგორი არის შედეგი აი ამ ბრაქთერაპიით მკურნალობის შემდეგ? ზოგადად გეტყვით რომ ბრაქთერაპიის თუ სწორედ მოხდება პაციენტების სელექცია, 5 წლის შემდეგ პაციენტები ბიოქიმიურად დადასტურებული ან ბიოპსიით დადასტურებული კანცერ-ფრი, ასე ვთქვათ, ანუ სიმსივნის არ არსებობა მიღწეული არის 80-90% შემთხვევაში. ანუ კანცერ-ფრი survival არის 80-დან 90%. თუ რა თქმა უნდა, ოღონდ დათქმა არის პაციენტების სწორი სელექცია უნდა მოხდეს და ტექნიკურად ეს უნდა განხორციელდეს. თავისთავად. და თვითონ როგორი არის მიმართვიანობა მოქალაქეების მხრიდან, როგორც წესი ქართველები რაღაცა მეოთხე და აი რაღაცა ბოლო სტადიებში მიმართავთ ხოლმე ეგ. სამწუხაროდ არის უმეტესობა ბევრი პაციენტი, რომლებსაც ვიკვლევთ პროსტატის კიბოს არსებობაზე, უმეტესწილად არიან უკვე გადაცდენილი იმ ზღვარს, როდესაც ჩვენ შეგვიძლია ბრაქთერაპია გავაკეთოთ. და როგორც წესი ეს მეთოდი აი ამ დროს უფრო არ არის ისეთი შედეგიანი, როგორც ამ დროს კატეგორიულად არ შეიძლება მის გამოყენება, თუ სტადია არის T3B, T4 და ასე შემდეგ. ამ ძალიან აგრესიული კიბო თუ არის, ბრაქთერაპია უნდა დავივიწყოთ, ვიფიქროთ ოპერაციაზე, ან სხვა მკურნალობის მეთოდებზე. თუმცა უკვე ვიცით აი ასეთ დროს რომელ კლინიკას უნდა მივმართოთ იმისთვის რომ შედეგი საუკეთესო და ნულზე დასული გქონდეს. კლინიკა ჯანმრთელობის სახლი ცნობილია როგორც სამშობიარო. თუმცა დაწყებია უკვე რაც მრავალპროფილური კლინიკა გახდა. რა სერვისებს თავაზობთ კიდევ მომხმარებლებს, რომლებიც ჯანმრთელობის სახლში მოდიან? მე ვიყავი სულ დასაწყისში ჯანმრთელობის სახლის დაარსებიდან, თანამშრომლობ ამ კლინიკასთან. თავიდან ეს იყო სამშობიარო სახლი, მართლაც, თუმცა რაღაც გარკვეული სახის სერვისები მაშინაც იყო განსხვავებული სამშობიარო მიანობისგან. დღესდღეობით ჯანმრთელობის სახლში ბევრი სხვა სერვისი არის დანერგილი, მათ შორის უროლოგიის თვალსაზრისით თუ ავიღებთ, დისტანციური ლითოტრიფსია, შარსაწვეთის და თირკმლის კენჭების დისტანციური ლითოტრიფსია, რაც წარმატებით ხორციელდება. ასევე თქვათ ქირურგია, ბარიატრიული ოპერაციები, რომელიც ძალიან კარგად კეთდება. გამოკვლევები, რაც გამოკვლევები და მკურნალობა. აბსოლუტურად ყველა. დიდი მადლობა საქმიანი დილაში სტუმრობისთვის. წარმატებებს გისურვებთ და ბედნიერ დღეს, მიუხედავად თქვენი დატვირთული გრაფიკისა ყოველდღიური. საქმიანი დილას სტუმრობდნენ ანდრო ძნელაძე, მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი, ექიმი, რადიოლოგი და ალექსანდრე ბოჭორიშვილი, ექიმი, უროლოგი. ჩვენ კი ამით გემშვიდობებით და როგორც ანა და ბექა თქვენ ისევე ჩვენ მაყურებელსაც ჯანმრთელობას გისურვებთ. მადლობა ნინის და მის სტუმრებს, სამთავრობო რა თქმა უნდა ჩვენ და ჩვენს მაყურებელს. საქმიანი დილაში რეკლამის დროა, რამდენიმე წუთში გიბრუნდებით საინტერესო თემით და სტუმრით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. პირველი ივლისიდან მცირე ბიზნესის სტატუსის მქონე პირის შემოსავალი მანამდე არსებული 5%-ის ნაცვლად 1%-იანი განაკვეთით იბეგრება. მცირე ბიზნესის სტატუსი კი იმ პირებს მიენიჭებათ, რომელთა ერთობლივი შემოსავალიც 100,000 ლარის ნაცვლად 500,000 ლარამდე იქნება. ამასთან ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ ცვლილებების თანახმად მცირე ბიზნესის სტატუსის გაუქმების საფუძველი აღარ იქნება მეწარმე ფიზიკური პირის დამატებული ღირებულების გადასახადის გადამხდელად რეგისტრაციის ფაქტი. ამ საკითხთან დაკავშირებით გუშინ ორი ბრიფინგი გაიმართა შეღავათების შესახებ ჯერ ფინანსთა სამინისტროში ფინანსთა მინისტრის მოადგილემ გიორგი თაბუაშვილმა, დღის ბოლოს კი კანცელარიაში პრემიერმა ბახტაძემ ისაუბრა. თათია ჩაფიჩაძე ესწრებოდა პრემიერ-მინისტრის ბრიფინგს და ის ახლა დეტალებით პირდაპირ ეთერში გვერდება. თათია, დილა მშვიდობის. დილა მშვიდობისა, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. დიახ, გუშინ ზუსტად 7 საათიანი ინტერვალი ჯერ ფინანსთა მინისტრის პირველმა მოადგილემ შემსავლების სამსახურის უფროსმა გიორგი თაბუაშვილმა, შემდეგ კი საქართველოს პრემიერ-მინისტრმა მამუკა ბახტაძემ მცირე ბიზნესისთვის საგადასახადო შეღავათების ამოქმედებასთან დაკავშირებით ბრიფინგი გამართეს. საღამოს 8 საათზე ჩანიშნულ ბრიფინგზე ბახტაძემ ჟურნალისტებთან კიდევ ერთხელ ისაუბრა ქვეყნის ეკონომიკაში მცირე და საშუალო ბიზნესის მნიშვნელობაზე და აღნიშნა, რომ 5%-იანის ნაცვლად 1%-იანი დაბეგვრა 100,000-ზე მეტი მეწარმე ფიზიკურ პირზე დადებით ზეგავლენას იქონიებს. ბახტაძემ ისევე, როგორც მანამდე თაბუაშვილმა განმარტა, რომ დღეს გადამხდელად არეგისტრირება არ ნიშნავს მცირე მეწარმის სტატუსის დაკარგვას. მცირე ბიზნესის სტატუსი ენიჭებათ მეწარმეებს, რომელთა ერთობლივი შემოსავალი წლის განმავლობაში იქნება არა უმეტეს 500,000 ლარისა, ნაცვლად დღეს არსებული 100,000 ლარამდე ზღვარის. მცირე ბიზნესის დასაბეგრი შემოსავალი მცირდება 5%-დან 1%-მდე. მცირე ბიზნესისთვის შენარჩუნებულია უმარტივესი საგადასახადო აღრიცხვის წარმოების შესაძლებლობა. გადასახადის გადახდა და დეკლარირება ხდება ყოველთვიურად და არა ეგრეთ წოდებული საავანსო გადასახების სახით. მცირე მეწარმეებს შესაძლებლობა ექნებათ შეღავათიანი საგადასახადო რეჟიმის პარალელურად დარეგისტრირდნენ DGG-ს გადამხდელებად. სურს ეს განმარტო კიდევ ერთხელ, რომ DGG-ს გადამხდელად დარეგისტრირება არ ნიშნავს იმას, რომ ადამიანი დაკარგავს მცირე მეწარმის სტატუსს. ფიზიკური პირი მეწარმეების მცირე ბიზნესის რეგისტრაცია სტატუსის მიიჭება განხორციელდება იმ შემთხვევაში, თუ ისინი მათი საერთო ბრუნვა წლიური ბრუნვა არ აღემატება 500,000 ლარს. იმასთან შედარებით, რაც დღემდე ქონდა ის 100,000 ლარი, ასევე რაც ეხება დაბეგრვის განაკვეთს, მანამდე არსებული 5%-იანი განაკვეთისა, ისინი დაიბეგრებიან მხოლოდ 1%-ით. ერთი მნიშვნელოვანი მომენტი კიდევ არის ის, რომ იმის მიუხედავად მეწარმე ფიზიკური პირები გახდებიან თუ არა, DGG-ს გადამხდელად დარეგისტრირდებიან თუ არა, DGG-ს გადაიხდიან თუ არა, ამის მიუხედავად მათ ეს სტატუსი ისევ შეუნარჩუნდებათ. ორივე ბრიფინგზე გუშინ განმარტეს, რომ მცირე ბიზნესის სტატუსის მქონე პირი არ იხდის მიმდინარე გადასახდელებს და დეკლარირებას განახორციელებს ყოველთვიური მარტივი დეკლარაციის ფორმის მეშვეობით. მეწარმე ფიზიკურ პირად რეგისტრაცია ხორციელდება შემოსავლების სამსახურის მიერ, ხოლო თუ პირი თავისი საქმიანობიდან გამომდინარე მეწარმეთა შესახებ კანონის შესაბამისად განიხილება ინდივიდუალურ მეწარმედ, მცირე ბიზნესის სტატუსის მინიჭებამდე ვალდებულია დარეგისტრირდეს ინდივიდუალურ მეწარმედ. მცირე ბიზნესის სტატუსის მინიჭების მიზნით მეწარმე ფიზიკური პირი მიმართავს საგადასახადო ორგანოს, ხოლო მცირე ბიზნესის სტატუსის გაუქმების შემთხვევაში მეწარმე ფიზიკურ პირს უფლება აქვს იმავე წელს სტატუსის ხელახალი მინიჭების მოთხოვნით მიმართოს საგადასახადო ორგანოს და კვლავ მიიღოს სტატუსი. პრემიერ-მინისტრმა ისევე როგორც ფინანსთა მინისტრის მოადგილემ აღნიშნა, რომ ახალი საგადასახადო რეფორმა სექტორის უფრო მეტ გამჭვირვალობას უზრუნველყოფს, რაც თავის მხრივ მათთვის ფინანსურ რესურსებზე წვდომას შეუწყობს ხელს. ახალი საგადასახადო ინიციატივა ერთის მხრივ აწესებს მინიმალურ საგადასახადო ტვირთს მცირე ბიზნესისთვის, ხოლო მეორე მხრივ უზრუნველყოფს მეწარმეებისთვის გამარტივებული საგადასახადო აღრიცხვის მეშვეობით მინიმუმამდე შევამციროთ საგადასახადო ადმინისტრების ხარჯები. ბევრმა თქვენთაგანმა იცის, რომ მე პირადად წლის დასაწყისიდან მქონდა არაერთი შეხვედრა საქართველოს რეგიონებში ჩვენს მცირე მეწარმეებთან და მინდა სრული პასუხისმგებლობით გამოცხადო, რომ აღნიშნული საგადასახადო რეფორმის დიდი ნაწილი სწორედ ნაკარნახებია მათი ინიციატივით. ჯერ კიდევ ამ წლის დასაწყისში პრემიერ-მინისტრმა იმ დროს ფინანსთა მინისტრმა დაანონსა აღნიშნული ინიციატივა. შესაბამისად მოხდა რეგიონებში შეხვედრები, უამრავი შეხვედრა ფიზიკურ მეწარმე პირებთან
მათთვის დეტალურად ინფორმაციის მიწოდების თვალსაზრისით საინფორმაციო კამპანია ჩატარდა. მთავრობაში ფიქრობენ, რომ შეღავათები ქვეყანაში საშუალო და მცირე ბიზნესის განვითარებას ახალ სტიმულს მისცემს. მე იმედი მაქვს, რომ ორჯერ გამართულმა ბრიფინგმა საზოგადოების ამ ნაწილს ცვლილებების შესახებ ინფორმაცია სრულყოფილად მიაწოდა. ჩვენც შევეცადეთ გარკვეული წვრილი შეგვეტანა ამაში, გუშინ საქმის კურსის ეთერში თაბუაშვილი ჩვენი ეთერის დახმარებითაც განუმარტავდა მაყურებელს პრინციპში რაც სრულებები იგეგმება ამ მიმართულებით უბრალოდ უკვე ამოქმედა და გეგმებთან დაკავშირებაც არაერთხელ ვისაუბრეთ. ბეკა დღეს რას ველოდებით საქმის კურსის ეთერში? დღეს პრივატიზაციის გეგმა შესრულდა გადაჭარბები ამასთან დაკავშირებით გვექნება საქმის კურსში მსჯელობა. ცოტნე ყავლაშვილი ასევე ფინანსთა მინისტრის გადაჭარბებაში რა იგულისხმება? ანუ ყველაფერი გაიყიდა და კიდევ მეტი გაიყიდა. არ გაიყიდა, გასაყიდი კიდევ ბევრია, მაგრამ გადაჭარბების გამოიწვია რეალურად 63 მილიონი დოლარის სახელმწიფო ქონება იყო გაყიდული 6 თვის განმავლობაში, შესრულება ასეთია. ასევე ცოტნე ყავლაშვილი იქნება ჩვენი სტუმარი, ფინანსთა მინისტრის მოადგილე, რომელთანაც ვისაუბრებთ დღგ-ის ავტომატური დაბრუნების რეფორმაზე. ამ რეფორმის მიმდინარეობა როგორია, რამდენი მილიონია უკვე ბიზნესთან დაბრუნებული. სხვათა შორის ბიზნესი მას შემდეგ რაც კვირიკაშვილმა დატოვა თანამდებობა, აღნიშნავდა რომ და მამუკა ბახტაის როცა აფასებდა, აღნიშნავდა რომ ეს იყო ძალიან რეფორმა მათთვის, მსხვილი ბიზნესისთვის დღგ-ის ავტომატურ რეჟიმში დაბრუნების, რომელიც ერთი კვირაა თუ არ ვთქვი ვადა ხომ, რომ ბიზნესმა მიიღოს უკან. ასევე ეს პრინციპში ჯერ კიდევ კვირიკაშვილის პრემიერობის დროს ამოქმედა, მამუკა ბახტაძის ფინანსთა მინისტრობისას და მაშინვე იყო საკმაოდ დადებითი შეფასებები. ასევე ვისაუბრებთ რეესტრზე, რომელიც ფერმერებს და ფერმებს გააერთიანებს. ეს საპილოტო პროგრამა უნდა ამოქმედდეს. საპილოტო პროგრამა უბრალოდ იყო მევენახეობასთან დაკავშირებით, მაგრამ ლევან დავითაშვილმა სოფლის მეურნეობის და გარემოსდაცვის მინისტრმა აღნიშნა, რომ ამისთვის ფერმერთა რეესტრი უნდა შეიქმნას. მოკლედ რას მოგცემს იდეაში ეს ფერმერთა რეესტრი, რას ნიშნავს, ამასთან დაკავშირებით გვექნება საუბარი სტუმართან ერთად. კიდევ მიმდინარე თემები, რომელიც 15 საათამდე ეკონომიკასა და ბიზნესში მოხდება, ასევე 22:45 წუთზე ტრადიციულად შევაჯამებთ დღეს საქმის კურსში. მადლობა, ველოდებით საქმის კურსის ეთერის 15 საათზე პექაპაციკასთან და თოჯავაყონიასთან ერთად. მადლობა თათიას ამ მრავალჯერ მოსმენელი ინფორმაციის კიდევ ერთხელ გაზიარებისათვის. დარწმუნებულა რომ ბევრი კითხვა იქნება მომავალშიც და ნებისმიერი შედეგებს შევაჯამებთ, როგორი იქნება. მათ შორის ვნახოთ როგორ აისახება ეს ბიუჯეტზე და რაც ცვლილებები განხორციელდება. რეალურად მცირე და საშუალო ბიზნესი ამით რა სარგებლობს მიიღებს და როგორი იქნება ეკონომიკის ეკონომიკის ბიუჯეტის განმარტებით ბარათს ალბათ მოხდება ის მაგის ფისკალური ნაწილი სავარაუდოდ. დაულოდოთ ამ სიახლეებსაც, რა თქმა უნდა, ყოველთვის იქნებით საქმის კურსში ყველა მნიშვნელოვანი ინფორმაციის BMG-ის დახმარებით. დღეს საქმიან დილას ამით ვასრულებთ. ხვალამდე გემშვიდობთ, იქამდე კი ქალების ნარატივს გიტოვებთ, ვანცალაღიძესთან ერთად სულ რამდენიმე წუთში.